დილა მშვიდობისა, არჩევნებამდე ერთი დღე რჩება, წარმატებული და ბედნიერი სამშაბათი ყველას, მხნეობა, ბარაკა თქვენს ოჯახებს. მაშ ასე ვიწყებთ საქმიან დილას, საქართველოს მაღალმთიანი დასახლებების ნუსხა და მთის კანონით დაწესებული შეღავათებით მოსარგებლეთა რიცხვი შესაძლოა გაიზარდოს. მე მგონი მალე ყველა მთის შვილები ვიქნებით. მთის განვითარების ეროვნული საბჭოს სხდომაზევე გაირკვა, რომ საქართველოში მთის კვირეული დაწესდება. საქართველოს მთავრობის დადგენილებით სახელმწიფო უწყებები 2019 წლიდან ავტომობილებს ერთიანი ტენდერით შეიძენა. მთავრობა მიხაილოვის საავადმყოფოს ხელახლა ყიდის და მფლობელისაგან 100 მილიონის ინვესტირებას ითხოვს. მთავრობის 1 ოქტომბრის დადგენილება, რომელთაც სამშენებლო პროდუქტების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი გაიწერა, 2019 წლის 15 იანვრამდე გადავარდა. თბილისის საინვესტიციო პოტენციალის კომპანია Deloitte და TUI შეისწავლის ამ სამუშაოსთვის იგი 171,100 ლარს მიიღებს. ნავთობის ფასი კი სოფლიო ბაზრებზე საგრძნობლად დაეცა. ნედლი ნავთობის არსებული ღირებულება $50 ფარგლებშია, რაც წლის მინიმუმია. მხოლოდ ამ თვეში მისი ფასი 20%-ით არის გაუფასურებული. დიზელის საწვავზე კონტროლი, ოღონდ ამჯერად საქართველოში კიდევ უფრო გამწვავდება. რა და როგორ ვნახოთ? დილა მშვიდობის ყველას, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს საქმიანი დილაა, BMG ბიზნეს მედია წარმოგიდგენთ ჩვენს გადაცემებს TV-ზე. გასულ წელს Forbes 400-ის რეიტინგში 17 მილიარდერი გამოაკლდა. მათგან 3 განთქმულის ქონებაში საბოლოო ლურსმანი ქორწინებამ, სენდვიჩების შავმატყლემ და ქველმოქმედებამ ჩაჭედა. სხვა მრავალმა უბრალოდ ვეღარ შეძლო ფეხის აწყობა იმ ფერხულზე და ტემპზე და 2 მილიარდ ქვემოთ დარჩა, რომელიც წლევანდელ რეიტინგში მოსახვედრად საჭირო მინიმუმს წარმოადგენდა. პიტერ ბაკის მიერ დაფუძნებული სენდვიჩების ქსელი Subway მას საკმაოდ რთული დღეები უდგას, გაყიდვები უკვე რამდენიმე წელიწადია რაც ეცემა. 2017-ში კომპანიამ ლამის 900 გასაღების წერტილი პუნქტი დაკეტა მხოლოდ შეერთებულ შტატებში. მაისში პირველად არსებობის მანძილზე მან თავის დამფუძნებელთა ოჯახებთან დაუკავშირებელი აღმასრულებელი დირექტორი დანიშნა. Subway-ის გასაჭირმა გარკვეულ საქველმოქმედო აქტივობებთან ერთად ბაკის ქონება ბოლო 12 თვეში 35%-ით შეამცირა. პიმკოს ყოფილი ინვესტორი ბარონის ბილ გროსის ქორწინება აქტივებთან დაკავშირებულ საძაგელ კონფლიქტად იქცა. მას მე რაც მისმა ცოლმა განქორწინება ცოლ-ქმარს შორის არსებულ შეურიგებელ სხვაობების ნიადაგზე 2016 წელს ოფიციალურად მოითხოვა. საბოლოო ჯამში ის ქრისგან მილიარდით წავიდა და ასევე წაიღო 36 მილიონიანი სახლი. ლაგუნა ბიჩში, კალიფორნია, წყვილის 56 მილიონიანი არტ კოლექციიდან ნახევარი და მათი 3-დან 2 კატა. მოკლედ განქორწინება გროს ძალიან ძვირი დაუჯდა, რასაც გასცემ შენია. როგორც ირკვევა რეიდ ჰოფმანი, LinkedIn-ის თანადამფუძნებელი, რომელიც მან Microsoft-ს ჯერ კიდევ 2006 წელს მიჰყიდა, ისეთივე სიხშირით გასცემს საქველმოქმედო მიზნებისთვის თანხებს, როგორც მაგალითად მისი ყოფილი ბიზნესი გზავნის იმეილებს. Forbes-მა გაარკვია, რომ ჰოფმანს ბოლო წლებში მილიარდ ნახევარი გაუღია და სულ რაღაც მილიარდ 800-ის ამარა არის დარჩენილი. წელს მან Giving Pledge-საც მოაწერა ხელი და საჯარო პირობა დადო, რომ მთელი ჩემი სიმდიდრის ნახევარზე მეც გამომემშვიდობებიო, მიზანს მართლაც ნელი ტემპით, მაგრამ უახლოვდება. კარგი, გუშინდელი თემა მინდა განვაგრძო საწვავზე და ნავთობპროდუქტების ბაზარზე. მსოფლიოში ბენზინის საშუალო ფასი litrზე $1.15-ია. თუმცა ქვეყნების მიხედვით ფასები მკვეთრად განსხვავებულია და საშუალოდ მსოფლიოს მდიდარ ქვეყნებში ფასი ბევრად მაღალია ვიდრე შედარებით ღარიბ ქვეყნებში. ასევე ფასი დაბალია ნავთობის ცხადია ექსპორტიორ ქვეყნებშიც. ერთ-ერთ გამონაკლისად შეერთებული შტატები მიიჩნევა, სადაც ძლიერი ეკონომიკის მიუხედავად ფასი დღეს საშუალოზე დაბალია. მსოფლიოს ქვეყნებში საწვავის ფასზე
გავლენას ახდენს როგორც თავადნავთობის ფასი, ასევე კონკრეტულ ქვეყანაში არსებული საგადასახადო რეჟიმი. სხვადასხვა ქვეყნებში ბენზინის ფასს ყველაზე მიახლოებულად პორტალი Global Petrol Prices თვლის. და ამ პორტალის მონაცემებით ყველაზე იაფი ბენზინი კვლავ ვენესუელაშია. ვენესუელაში ბენზინის ფასი კვლავ 1.1 ცენტს შეადგენს. ამავე პორტალის მონაცემებით საქართველოში ფასი საშუალოზე დაბალია და ქვეყანა 52 ადგილს იკავებს ბენზინის საშუალო ფასით, ანუ ეს არის 97 ცენტი. ეს არის 2 ლარი და 57 თეთრი litrზე. 13 აგვისტოდან 19 ნოემბრის პერიოდში საქართველოში ბენზინის ყველაზე მაღალი ფასი ამჟამად ფიქსირდება. აგვისტოს დასაწყისში ბენზინის საშუალო ფასი 2 ლარი და 40 თეთრის ფარგლებში იყო, მოდი 41 ვიტყვი, 2 ლარი და 41 ფარგლებში იყო. ფასი ყველაზე მეტად ოქტომბერში შემცირდა და 2 ლარი და 36 თეთრზე ჩამოვიდა. თუმცა ნოემბრიდან ბენზინმა კვლავ გაძვირება დაიწყო და 2 ლარსა და 57 თეთრზე ავიდა. ამავე პერიოდში მსოფლიოში ბენზინის საშუალო ფასი 4 ლარი და 20 თეთრი იყო. საქართველოს მონაცემები აღებულია ოფიციალური სახელმწიფო უწყებიდან, ასევე კერძო კომპანიებიდან. აი რაც შეეხება ლარის კურსს, აგვისტოს შუა რიცხვებში ოფიციალური გაცვლითი კურსი 56-57 ფარგლებში იყო, 2 ლარი და 56 და 17, ხოლო 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.65 ლარი. შესაბამისად, ბოლო 3 თვეში ლარი დოლარის მიმართ 3%-ზე მეტად, საშუალოდ 9 თეთრი გაუფასურდა და ლარი დოლარის მიმართ ყველაზე გაუფასურებული 8 ნოემბერს იყო, როდესაც 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 76 თეთრი გახდა. ამასთან, როგორც ცნობილია, მსოფლიოში ბენზინის ფასი მეტია, ვიდრე თქვა დიზელის და საშუალოდ მათ შორის სხვაობა 10-15%-ს აღწევს. დღეს მსოფლიოში დიზელის საშუალო ფასი $1 და 8 ცენტი უხეშად litrze. 13 აგვისტოდან მოყოლებული დიზელის ყველაზე დაბალი ფასი საქართველოში 90 ცენტი litrze აგვისტოს შუა რიცხვებში დაფიქსირდა, მას შემდეგ კი ფასი 97 ცენტამდე გაიზარდა. აი რაც შეეხება თხევადი გაზის ფასს, მისი საშუალო ფასი მსოფლიოში 65 ცენტია, ამერიკულ ცენტებზე ვსაუბრობ. ყველაზე დაბალი ფასი კი, მისი ფასი მსოფლიოში ყაზახეთში, აზერბაიჯანსა და ბელარუსში ფიქსირდება. საქართველოში ეგრეთ წოდებული LPG-ს ფასი საშუალოდ 56 ცენტია და ამ მაჩვენებლით საქართველოს მსოფლიოში მე-11 ადგილზეა. ფასი ამ შემთხვევაშიც გაზრდილია და თუ კი ის აგვისტოს დასაწყისში ლარს და 46 თეთრს შეადგენდა, ნოემბრის შუა რიცხვებში თითქმის ლარ ნახევარზე არის გაზრდილი. საქართველოში საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი წილი ეს გუშინას მოგახსენეთ რუსეთზე მოდის. წლის მათი თვის მონაცემებით ეს თითქმის 27%-ზეა გაზრდილი. რუმინეთი ჩამოჩოჩდა მეორე ადგილას და მან ბაზრის 25% დაიკავა, ანუ რუმინეთიდან ჩვენი საერთო მოცულობების სულ 25% მოდის და აზერბაიჯანი, რომელიც მთელი მოცულობის 10%-ზეა ჩამოსული. Როგორ შეიცვალა საქართველოში ბენზინის უმსხვილეს იმპორტიორ ქვეყნებში ფასი ბოლო 3 თვეში? რუსეთში, მოდი გადავხედოთ, აგვისტოს შუა რიცხვებში საწვავის საშუალო ფასი 68 ცენტი იყო, რუბლებში ეს იყო თუ არ ვცდები 45 რუბლი და ოქტომბრის შუა რიცხვებიდან კი ფასმა მოემატა და 69 ცენტი გახდა. რუმინეთში 1 ლიტრი საწვავის ფასი ბოლო 3 თვეში საშუალოდ $1.38 ცენტია, ანუ აგვისტოს შუა რიცხვებში რუმინეთში ბენზინის საშუალო ფასი litrze $1.36 ცენტი იყო. ანუ გაცილებით უფრო მაღალი ვიდრე საქართველოში არის ფასი. ეს არის იმ ქვეყანაში, საიდანაც ჩვენ შემოგვაქვს ნავთობპროდუქტები. თუმცა 19 ნოემბრის მდგომარეობით, აი აგერ ხედავთ, ის $1.32 ცენტამდე შემცირდა. ბულგარეთი ბოლო 3 თვეა ბენზინის ფასი იზრდება და თუ კი აგვისტოს დასაწყისში ის $1.29 ცენტი იყო, ნოემბრის დასაწყისში ის $1.36 ცენტამდე იზრდება. აზერბაიჯანში 1 ლიტრის ფასი 47 ცენტია. და ამ მაჩვენებლით ის მსოფლიოს იმ ქვეყნების ათეულში შედის, სადაც ბენზინი ყველაზე იაფია. აი მსოფლიოს საწვავი ყველაზე ძვირი მაინც ჰონგ-კონგშია, ესეც მე მგონი კარგად გასწავლეთ, $2.17 ცენტი ღირს, ანუ 5 ლარსაც თითქმის 6 ლარსაც უახლოვდება პერიოდულად და ბოლო 3 თვეში ქვეყანაში საწვავის ფასი შემცირებულია და აგვისტოს შუა რიცხვებში ჰონგ-კონგში ის ყველაფერი $2.13 ცენტი ღირდა. დღეს ფასი
თითქმის $2. ასევე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძვირი საწვავი მაინც ნორვეგიაშია, სადაც საწვავის ბოლო ფასი სამ თვეში $1.95. ეხლა $1.91. აი რაც შეეხება ნავთობის ფასს, ბრენტის ტიპის ნავთობზე დღეს ფასი 58.8 არის, ლაით სვიტ ტიპის ნავთობის ფასი კი 50.4 ბარელზე, წლის დასაწყისიდან ნავთობის ფასი მკვეთრად შემცირდა და 2017 წლის ოქტომბრის მინიმუმზე დაფიქსირდა. კერძოდ ჯერ კიდევ ოქტომბრის დასაწყისში ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი $80 აღემატებოდა. ერთი არანაკლებ შემოსავლიანი ბიზნესისკენ მინდა გადავინაცვლოთ, ის საქართველოში საკმაოდ მომგებიანია, ამაში მალე თავად დარწმუნდებით. მანამდე კი ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის განცხადება უნდა გავიხსენოთ, როცა ის ამბობს, რომ მთავრობას ზაზა ოქუაშვილის ომეგა ჯგუფთან მაქსიმალურად ფრთხილი დამოკიდებულება ჰქონდა, რის გამოც ამ კომპანიაში დასაქმებული 1500 სამუშაო ადგილი და ადგილობრივი წარმოების შენარჩუნება იყო. ველოლია ვეთო, ასე მოიხსენიებს ფინანსთა მინისტრი დამოკიდებულებას კომპანია ომეგას და მასთან ასოცირებულ კომპანიებთან. და ყველას თუ ესე ველოლიავებიან. რეგულაციების გამკაცრების მიუხედავად კი, როგორც გითხარით, თამბაქოს ბიზნესი საკმაოდ მაღალ მომგებიანობას ინარჩუნებს. ბაზრის აქტიური მონაწილეა მათ შორის ელიზი ჯგუფი, რომლის ძირითადი საქმიანობა არის თამბაქოს იმპორტი და დისტრიბუცია. GBC Bushing გაასაჯაროვა მათი შემოსავლები. გასული წელი კომპანიამ 31.600.000 ლარის მოგებით დაასრულა და წლიური შემოსავალი $268 მილიონ აღემატებოდა. საერთო მოგება კი 51.100.000 ლარი იყო. კომპანიამ 2017 წელს მეწილეებზე სულ 14 მილიონი ლარის დივიდენდები გასცა. ანუ ეს არის ის მოგება, რაც კომპანია ელიზის მოწილეებმა ნახეს და გაუნაწილებელი მოგება 31 დეკემბრის მდგომარეობით კი თითქმის 91 მილიონი ლარია. აღსანიშნავია, რომ კომპანიის მეწილები არიან, ბოლო მდგომარეობით ყოველ შემთხვევაში რაც გაავრცელეს ზაურ ელიზბარაშვილი, გია ელიზბარაშვილი და ზურაბ ელიზბარაშვილი. მათთან ერთად თორნიკე ელიზბარაშვილი ფლობს 20%, ნათი აფხაიძეს 10%, თენგიზ აფხაიძეს 7%, ბესიკ აფხაიძეს კი 3%-ია კომპანია ელიზში. მათზე, როგორც გითხარით, 14 მილიონი ლარის დივიდენდები განაწილდა. ამასობაში თბილისის საინვესტიციო პოტენციალის კვლევის მომსახურების შესყიდვის მიზნით გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია გამოვლენილია. კერძოდ, მერია მიმდინარე წლის სექტემბერში გამოცხადებულ ტენდერში კომპანია დელოენტუშმა გაიმარჯვა. სატენდერო პირობების თანახმად საინვესტიციო პოტენციალის შესწავლის მიზნით 171.000 ლარი იქნება გადახდილი, 100 ლარი, 100-ს არ დაგვაუწყდეს. სატენდერო დოკუმენტაციაში აღნიშნულია, რომ ამ კვლევით თბილისში არსებული და ახალი სამიზნე ეკონომიკური სექტორების საინვესტიციო პოტენციალი უნდა შეისწავლონ და კვლევის შედეგად უნდა გამოვლინდეს იმ სექტორების ჩამონათვალი, რომლებსაც თბილისის მუნიციპალიტეტისთვის გააჩნია საინვესტიციო მიმზიდველობა და შესაბამისად მოხდება ადგილობრივი და საერთაშორისო ინვესტორების დაინტერესებაც. არ ვიცი, რამდენად შედის ამ თემაში საკითხი, რაზეც თბილისის მერიაში ასევე ფიქრობენ და ჯერ არ გადაუწყვეტიათ, ხომ არ დათმონ და გაყიდონ მერიის არსებული შენობა საბურთალოზე, რომელსაც რომელიმე ვთქვათ ბრენდულ სასტუმროს გადასცემდნენ, მიყიდიდნენ და თავად კი რამდენიმე ვარიანტს იხილავდნენ ორიოდი კვირის წინ. ვარიანტებს შორის იყო მათ შორის აღმაშენებელზე მდებარე მიხაილოვის ყოფილი საავადმყოფოს შენობაც. მთავრობა კი მიხაილოვის საავადმყოფოს ყოფილი შენობის გაყიდვას კიდევ ერთხელ შეესწება და მერე გადაწყვეტს ალბათ. აქ მერია გადმოიყვანოს თუ რა ქნა საერთოდ. მოკლედ სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ აუქციონზე თბილისში დავით აღმაშენებლის გამზირზე მდებარე უძრავი ქონება გამოიტანა, ანუ მიხაილოვის ყოფილი საავადმყოფო და უძრავი ქონების საწყისი ფასი ამჯერად 35 მილიონი ლარია, ბიჯი კი 50.000 ლარს შეადგენს. ახალმა ინვესტორმა ადგილზე არანაკლებ 200 ნომრის მქონე სასტუმრო ან მრავალფუნქციური კომპლექსი უნდა ააშენოს, სადაც იქნება 100 ნომრიანი სასტუმრო, კომერციული ფართები და კვების ობიექტები. ამასთან ადგილზე ვერ აშენდება აპარტ-ოტელი ან საცხოვრებელი ფართები. ეს დათქმა მოთხოვნილ საინვესტიციო ვალდებულებაც საკმაოდ სოლიდურია, არანაკლებ 100 მილიონი ლარისა, რომელიც ინვესტორმა ქონების შეძენიდან 48 თვეში უნდა დახარჯოს. აუქციონი 9 იანვარს დასრულდება. აღსანიშნავია, რომ ეს ობიექტი ამხანაგება 2015 წლის დასაწყისში $4 მილიონ გაიყიდა.
და მისი მყიდველი იყო კომპანია არ ხუმრობ, აღმა, აი ესე ერქვა. თუმცა მალევე საინვესტიციო ვალდებულების შეუსრულებლობის არგუმენტით ყოფილ მფლობელს კომპანია აღმას ქონების ფლობაზე ხელშეკრულებად სამხრივად შეუწყდა და სააგენტოში მაშინ ამბობდნენ, რომ კომპანიამ არ წარადგინა არც საბანკო გარანტია, არც საპრივატიზაციო საფასური გადაიხადა ბოლომდე. მოკლედ ესეა რა ბიზნესის. ხან აღმა გაქვს საქმე, ხან დაღმა. სულ აღმა ვერ იქნები. ეგეც ძიმე ტვირთია. გადავიდეთ შემდეგ ამბებზე. მამუკა ბახტაძის დავალებით სპეციალური სამუშაო ჯგუფი მაღალმთიანი დასახლების სტატუსის მინიჭების კრიტერიუმებს გადახედავს. ხომ გითხარით, ყველანი მალე მთიშვილები ვიქნებით მეთქი. სამშენებლო პროდუქტების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის ამოქმედება 2019 წლის 15 იანვრამდე გადავადდა. Redison Blue Iverias და ბათუმის Redison Blue შორის მოგება 2017 წელს 6.5 მილიონ ლარს აღემატებოდა. ანუ კომპანია 14%-იან ზრდას უჩვენებს. ესეთი ამბები იყო დღევანდელ პროლოგზე. ყველაფერი დანარჩენისთვის კი არსებობს არალოპიაშვილი, რომელიც ახლა გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. როგორი განწყობით ვართ და რა გვაქვს მომზადებული დღეს ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის? არა ჩვეულებრივ განწყობით და ძალიან საინტერესო ბიზნესი ახლებით ვართ წარმოდგენლები, ყოველ შემთხვევაში ამ ნაწილში და არც მერე მოვაკლებთ საინტერესო ამბებს ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, სტუმრებთან ერთად. მადლობა გიორგი, ჩვენ კი რამდენიმე წამში ვიწყებთ. საქართველოს მაღალმთიანი დასახლებების ნუსხა და მთის კანონით დაწესებული შეღავათებით მოსარგებლეთა რიცხვი შესაძლოა გაიზარდოს. მთის განვითარების ეროვნული საბჭოს ხდომაზე გაიმართა ამასთან დაკავშირებით მსჯელობა. პრემიერის დავალებით შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც მაღალმთიანი დასახლების სტატუსის მინიჭების კრიტერიუმებს გადახედავს. შეფასება კანონის მიერ მოტანილი სარგებელი და შემუშავდება შემდგომი სამოქმედო გეგმაც, მათ შორის კანონის მოქმედების არეალის გაფართოვების კუთხით. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მთავრობისათვის მთაში მცხოვრებთა მაქსიმალური ხელშეწყობა და მოსახლეობის დაბრუნება იქ მთავრობის პრიორიტეტია, რაც კანონის მთავარ მიზანს წარმოადგენს. ჩვენ მთავარი ამოცანა იყო, რომ მთაში ადამიანების ცხოვრება უფრო კომფორტული გახდეს და მთავარი ამოცანა არის, რომ მთაში შევინარჩუნოთ მოსახლეობა. მივიღეთ გადაწყვეტილება მთის ფაკულტეტის დაფინანსებასთან დაკავშირებით. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში შეიქმნება მთის ფაკულტეტი და მთის ფონდიდან გამოვყოფთ ამისთვის თანხას, რათა მოხდეს სასწავლო პროგრამების შემუშავება და მომზადება უკვე შემდგომი სასწავლო წლისთვის ამ ფაკულტეტის გასახსნელად. და მესამე საკითხი, რომელიც ასევე საინტერესო ინიციატივა არის მთის დღის შემოღება, მთის კვირეულის, რომელიც დაემთხვევა და აღინიშნება მთის კანონის მიღების პერიოდს, არის 16 ივლისი, მაგრამ ჩვენ ალბათ კვირეულის ფორმატში აღნიშნავთ მთის დღეს, რათა კიდევ უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ მთის პრობლემატიკას. მთის განვითარების ეროვნული საბჭოს ხდომაზევე გაირკვა, რომ საქართველოში მთის კვირეული წესდება. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით ამან ხელი უნდა შეუწყოს მთის და მთის კურორტების განვითარებას და იქ მცხოვრები მოსახლეობის საჭიროებებზე ეფექტურ რეაგირებას. მთავრობის ადმინისტრაციაში იმასაც ამბობენ, რომ მაღალმთიანი დასახლებების შესახებ კანონის ამოქმედებიდან დღემდე 1720 დასახლება არის მაღალმთიანი დასახლების სტატუსით, სადაც მცხოვრები 253,000 მოქალაქე კანონით გათვალისწინებული ყველა შეღავათით სარგებლობს. 2017 წლის განმავლობაში მაგალითად მთაში მცხოვრები მოსახლეობისათვის 66 მილიონი ლარის ოდენობის ფინანსური დახმარება და დანამატებია გაცემული. ამ კრიტერიუმის მისადაგებისთვის და კიდევ ერთხელ გადამოწმებისთვის შეიქმნება სამუშაო ჯგუფი მთავრობის და პარლამენტის ერთობლივი ფორმატის სახით. ასევე ძალიან კარგი გაწყვეტილება იქნა მიღებული იმის თაობაზე, რომ საქართველოს დაწესდება მთის დღე, ეს იქნება 16 ივლისი, როცა მივიღეთ ჩვენ კანონი და მთის დღის კვირეულში ჩატარდება მთის კვირეული, როცა ჩვენ საშუალება მოგვეცემა მოვიაროთ საქართველოს ყველა რეგიონი, შევეხმიოთ ჩვენს მოქალაქეებს და აღვნიშნოთ ეს დღე.
Fitch Ratings-მა საქართველოს რკინიგზას რეიტინგის პროგნოზი გაუზარდა განახლებული შეფასებით. საქართველოს რკინიგზის რეიტინგი B+ დონით არის განსაზღვრული, პროგნოზი სტაბილურიდან პოზიტიურამდეა გაზრდილი და ეს ქვეყნის სუვერენული რეიტინგის პროგნოზის ზრდით არის განპირობებული. Fitch-ის ექსპერტები რკინიგზაზე ტვირთბრუნვის ზრდასაც პროგნოზირებენ, რაც ნავთობის ფასების ზრდის გამოა განპირობებული. მეზობელი ქვეყნების გააქტიურებამ უნდა უზრუნველყოს ეს პროგნოზი. ამასთან Fitch-ის შეფასებით საქართველოს რკინიგზის EBITDA წელს 170 მილიონი ლარი იქნება, 2022 წლისათვის კი 220-240 მილიონის ფარგლებში გაიზრდება. დღის წესრიგიდან არ არის მოხსნილი საქართველოს რკინიგზის 25%-ის გასხვისების გეგმაც. სააგენტო ამ გეგმის არსებობაზე აღნიშნავს, რომ მიუთითებს, რომ IPO-ს ვადა არ დაკონკრეტებულა, მაგრამ ამ ფაქტით კომპანიის სტატუსის ცვლილებას ისინი არ ელოდებიან. კიდევ ერთი ცვლილება, რაც უახლოეს წლებში საქართველოს რკინიგზაში უნდა მოხდეს, ეს სტრუქტურას უკავშირდება კომპანიამ ევროკავშირის დირექტივები 2022 წლამდე უნდა დააკმაყოფილოს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სხვადასხვა ბიზნეს სეგმენტზე ერთი ქოლგის ქვეშ მოქმედი სხვადასხვა კომპანია იქნება პასუხისმგებელი. მთავრობა ამასობაში საქართველოს პოსტის და რკინიგზის პრივატიზებას გეგმავს. ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ქობულიამ ბლუმბერგთან ინტერვიუში თქვა ამის შესახებ. ის ამბობს, რომ გეგმაშია სახელმწიფო ელექტროსისტემის პრივატიზებაც, რომელიც ჯერ კიდევ 2011 წელს შეჩერდა ბაზარზე არსებული გამოწვევების ფონზე. ჩვენ უნდა გავზარდოთ ამ კომპანიების ეფექტურობა, რათა მათი პრივატიზება მოხდეს, ამბობს ქობულია. ბლუმბერგი კი ამავე დროს წერს, რომ პოსტის გაყიდვით მთავრობა 10 მილიონ ლარს მიიღებს. საქართველოს რკინიგზის შემთხვევაში კი საუბარია სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული წილის შენარჩუნებაზე. სახელმწიფო კომპანიებში წილების გაყიდვით ქობულია ეკონომიკური ზრდის წახალისებას ელოდება, რომელიც მისი თქმით 2025 წლისათვის 7%-ს მიაღწევს. გუშინ მან მედიასთან ისაუბრა ამ თემაზე და აღნიშნა, რომ რკინიგზასთან დაკავშირებით ჯერ მხოლოდ გეგმა არსებობს, რაც შეეხება პოსტას, ამასთან დაკავშირებით უკვე რეალური განხილვები მიმდინარეობს. ბოლო 6 თვეში ლარი დოლარის მიმართ 9%-ით გაუფასურდა. ქობულია მინისტრად ივლისში დაინიშნა, მას შემდეგ რაც ქვეყნის მაშინდელი პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი გადადგა. მიზეზად კი ეკონომიკური რეფორმების კუთხით მართლ პარტიასთან შეუთანხმებლობა დასახელდა. სწორედ ამას წერს ბლუმბერგი ეკონომიკის მინისტრთან ინტერვიუს პარალელურად. გიორგი ქობულია აღნიშნავს, რომ სექტორული რეფორმები, მათ შორის სატრანსპორტო სფეროში და სამუშაო ძალის უნარების გაუმჯობესება ქვეყანაში მეტ ინვესტიციებს მოიზიდავს. ჩვენ უნდა შევქმნათ ბევრად ძლიერი ლოჯისტიკური სისტემა, ვიდრე დღეს გვაქვს. საქართველოს უნდა გახდეს სავაჭრო ჰაბი ევროპისათვის, ცენტრალური აზიისა და ჩინეთისათვის. ჩვენ ვართ ღია ყველასთვის, ვინც არის ბიზნესზე ორიენტირებული და კვალიფიციური, აღნიშნავს ბლუმბერგთან ინტერვიუს დროს გიორგი ქობულია. სამშენებლო პროდუქტების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის ამოქმედება 2019 წლის 15 იანვრამდე გადავადდა. საუბარია მთავრობის 1 ოქტომბრის დადგნილებაზე, რომელშიც მათ შორის გაწერილია ის მოთხოვნები, რომელთა დაკმაყოფილებაც სამშენებლო პროდუქტების იმპორტიორებს მოუწევთ. მათ შორის რეგლამენტის ერთ-ერთი მოთხოვნის თანახმად იმპორტიორი ვალდებული იქნება ბაზარზე მხოლოდ ის სამშენებლო პროდუქტი განათავსოს, რომელსაც ინსტრუქციები და უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ინფორმაცია თან ერთვის. ეს ინფორმაცია კი პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსის შესაბამისობის დამადასტურებელი დოკუმენტებისათვის წარდგენის გათვალისწინებულ ენაზე უნდა იყოს მითითებული. რეგლამენტი ავალდებულებს იმპორტიორს იმასაც, რომ სამშენებლო პროდუქტზე საკუთარი დასახელება, რეგისტრირებული სავაჭრო სახელი ან რეგისტრირებული სავაჭრო ნიშანი, მისამართი და საკონტაქტო ინფორმაცია დაიტანოს. ფერჯოლაში ნავენახევის მღვიმე ნახალი ეკოტურისტული ინფრასტრუქტურით გაიხსნა. ადგილზე აშენდა ვიზიტორთა ცენტრი, კაფეტერია და სუვენირების მაღაზია. გამოიყო საგანმანათლებლო სივრცე. მღვიმეში დამონტაჟდა თანამედროვე განათების სისტემა და მოეწყო ეკოტურისტული ბილიკიც. ინფრასტრუქტურული პროექტი საქართველოს ბიუჯეტიდან 980,000 ლარით იყო დაფინანსებული. დაცული ტერიტორიების სააგენტოს ინფორმაციით ნავენახევის მღვიმე განსხვავებულია და ლამაზი ფორმების სტალაგმიტებითა და სტალაქტიტებით გამორჩეული 250 მეტრის სიგრძის ორსართულიანი და 4 დარბაზიანი მღვიმე იქნება, რომელიც 80-იან წლებში ვიზიტორთა პოპულარობით სარგებლობდა, თუმცა მოგვიანებით ინფრასტრუქტურის წყობიდან გამოსვლის გამო ტურისტებისათვის ის დაიკეტა.
საქართველოში ტურიზმის ზრდამ Georgian Hotel Management-ს მოგება გაუზარდა. 2018 წლის მიზანი გაყიდვების მოცულობის ზრდა და საოპერაციო მაჩვენებლის გაუმჯობესება იყო კომპანიისათვის. Radisson Blu ივერია, რომელიც თბილისში მდებარეობს და ბათუმის Radisson Blu-ს მფლობელის მოგება 2017 წელს 6.5 მილიონ ლარს აჭარბებს. კომპანიას 14%-იანი წლიური ზრდა აქვს. ჯგუფის ინფორმაციით 2017 წელს ჯგუფის შემოსავლებმა შეადგინა 54.574 მილიონი ლარი, რაც დაახლოებით 9%-ით მეტია 2016 წლის მონაცემზე. ზრდა უმეტესად განპირობებული იყო ტურიზმის მოცულობის მატებით. ბიზნესის ხასიათიდან გამომდინარე, მთლიანი შემოსავლების 61% კი ნომრებისა და საკონფერენციო დარბაზების გაქირავებაზე მოდის, 34% საკვების და სასმელის გაყიდვაზე. დანარჩენი 5% კი სხვა შემოსავლების წილია. Georgian Hotel Management-ს 100%-იანი წელის მფლობელი Silk Road ჯგუფია. არჩევნებამდე ერთი დღე რჩება 20 ნოემბერს 3700 ტელეობის ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ 3705 საარჩევნო უბნისთვის 3.278.450 ბიულეტინი დაბეჭდა. ბიულეტინების ბეჭვრის პროცესს ცესკოს წევრებთან ერთად საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების 2 და ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების 12 წარმომადგენელი აკვირდებოდა. ბიულეტინები დაიბეჭდა ეთნიკური უმცირესობების ენებზეც. ქართულ აზერბაიჯანულ ენებზე ბიულეტინები 209 საარჩევნო უბანს, ხოლო ქართულ სომხურ ენებზე 133 საარჩევნო უბანს მიეწოდა. ასევე 4 საარჩევნო უბნისთვის დაიბეჭდა სამენოვანი ბიულეტინები ქართულ აზერბაიჯანულ სომხურ ენებზე. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ბიულეტინების საოლქო საარჩევნო კომისიებს უკვე გადასცა. თავის მხრივ საოლქო საარჩევნო კომისიებმა კი ბიულეტინების მიწოდება საუბნო საარჩევნო კომისიებისთვის უკვე უზრუნველყვეს. საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების მეორე ტურისთვის ამომრჩეველთა ერთიან სიაში საერთო ჯამში 3.528.658 ამომრჩეველია რეგისტრირებული, რაც პირველ ტურთან შედარებით 9791 ერთეულით მეტია. პირველი ტურის მონაცემების მიხედვით მთელი საქართველოს მასშტაბით საერთო რაოდენობის 46%-ს კაცები, 54%-ს კი ქალები წარმოადგენდნენ. სხვა სახელმწიფოში რეგისტრირებული საქართველოს მოქალაქეების თანაფარდობა კი კაცების შემთხვევაში 44.94% იყო. ქალების შემთხვევაში კი შესაბამისად 55.16%. ვიდრე საქართველოში წინა საარჩევნო ტემპერატურა პიკს აღწევს, ამერიკის შეერთებულ შტატებში სადღესასწაულო ვაჭრობა ხურდება. ამ პერიოდში ამერიკული ყიდვა-გაყიდვის მთავარი მახასიათებელი ტრადიციული ფასდაკლებებია. მაღაზიები მომხმარებლებს ფასდაკლებებს მადლიერების დღეს, შავ პარასკევს და კიბერ ორშაბათს თავაზობენ. თუმცა სეზონის განმავლობაში ბრენდები და სავაჭრო ცენტრები მომხმარებლებს კიდევ უამრავი დასახელების ფასდაკლებას გაუმზადებენ. თუმცა შავი პარასკევით ახლა უკვე კიბერ ორშაბათიც ვაჭრობასთან დაკავშირებული მთავარი ამერიკული ტრადიციებია. რამდენს ხარჯავენ ამერიკელები გრანდიოზული ფასდაკლებების სეზონზე? ქართულს შარაშენიძე და საბა გურჯაბიძე ამერიკის ხმით საქმიან დილაში. პირველი შავი პარასკევი ამერიკის ისტორიაში 1879 წლის 24 სექტემბერს იყო და ის სრულებით არ უკავშირდებოდა სადღესასწაულო ვაჭრობას. მაშინ ორმა ცნობილმა უოლსტრიტელმა ფინანსისტმა გადაწყვიტა, რაც შეიძლება მეტი ოქრო შეეძინა იმის იმედად, რომ მასზე ფასი აიწევდა და შემდეგ გაყიდნენ, თუმცა სპეკულაციამ ოქროს ბირჟაზე კატასტროფა გამოიწვია და ფინანსური კრიზისის მიზეზი გახდა. ტერმინმა შავი პარასკევი დღევანდელი მნიშვნელობა მხოლოდ 1960-იანი წლებიდან შეიძინა. ფილადელფიელმა პოლიციელმა ტერმინი სადღესასწაულო ვაჭრობის მიზეზით შექმნილი საცობების გამო გამოიყენა. ამერიკელები სადღესასწაულო ვაჭრობას სწორედ მადლიერების დღის შემდეგ პარასკევს იწყებდნენ. დღეს შავი პარასკევი დიდ ფასდაკლებებთან ასოცირდება. ამ დღეს მაღაზიები განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობენ. ზოგიერთი მსხვილი სავაჭრო ცენტრი კი მომხმარებელს 24 საათის განმავლობაში ემსახურება. და მათ 50, 60, ზოგიერთ შემთხვევაში 90%-იან ფასდაკლებებსაც კი სთავაზობს. ხშირ შემთხვევაში მყიდველები მაღაზიების შესასვლელებთან კარის გაღებას გრძელ რიგში მთელი ღამის განმავლობაში ელოდებიან. ამერიკაში ხუმრობენ, რომ აქ ადამიანები მადლიერების დღის სადღესასწაულო ვახშმის შემდეგ პირდაპირ საყიდლების რიგში დგებიან. თუმცა მომავალში ეს რეალობა შეიძლება შეიცვალოს. წლევანდელმა შავმა პარასკევმა აჩვენა, რომ ვაჭრობის 50%-ზე მეტი სმარტფონებით ონლაინ შესრულდა.
მხოლოდ მადლიერების დღეს ხუთშაბათს ონლაინ შესყიდვებით ამერიკის მასშტაბით მყიდველებმა $3.5 მილიარდ მეტი დახარჯეს. კიბერ ორშაბათს კი ონლაინ შესყიდვებით წელს თითქმის $8 მილიარდი დანახარჯს ელოდებიან. კიბერ ორშაბათის ისტორია 2005 წლიდან იწყება და დღეს ის უკვე შავი პარასკევის ონლაინ ეკვივალენტადაც მიიჩნევა. 13 წლის განმავლობაში კიბერ ორშაბათის ფარგლებში გაყიდვებიდან შემოსული თანხის რაოდენობა $485 მილიონი $6.5 მილიარდამდე გაიზარდა. ონლაინ გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა ამ ისტორიულ ნიშნულს 2017 წელს მიაღწია. ბიზნეს გამოცემები წერენ, რომ კიბერ ორშაბათი არ არის მხოლოდ შავი პარასკევის ონლაინ ანალოგი. ამიტომ მომხმარებლებს იმ მაღაზიების ჩამონათვალს თავაზობენ, რომლებიც მყიდველებს კიდევ უფრო დიდ ფასაკლებას თავაზობენ, ვიდრე შავ პარასკევს. მაღაზიათა პირველი ხუთეული ასე გამოიყურება: Amazon-ი, Target-ი, Walmart-ი, Deli და Best Buy. ანალიტიკოსები პროგნოზირებენ, რომ სადღესასწაულო ვაჭრობისას ამერიკელები საერთო ჯამში $1 ტრილიონ დახარჯავენ. ქართლო შარაშენიძე, საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იწვიმებს, ზოგან დაუბერავს დასავლეთის მიმართულების ქარიც. სოხუმში 14 გრადუსი იქნება და წვიმას ელოდებიან. ბათუმში, ქობულეთსა და ქუთაისში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 15 გრადუსი დაფიქსირდება სამივე ქალაქში. ზუგდიდში იწვიმებს და 14 გრადუსი იქნება, ოზურგეთში წვიმას და 16 გრადუსს ელოდებიან, ონში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 12 გრადუსია ნავარაუდევი, ისევ როგორც გორში. ცხინვალში 11 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც უნალექოთ დღეა ნავარაუდევი. მარნეულში 12 გრადუსი იქნება, რუსთავში 13 და ახალციხეში 8. ბორჯომში 9 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბაკურიანში მხოლოდ 5 გრადუსი იქნება, ნახალქალაქში 4 და სტეფანწმინდაში 5 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 12 გრადუსამდე თბება ჰაერი, დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექო დღე გველოდება, დრო გამოშვებით ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი დაუბერავს და მაქსიმუმ ტემპერატურა 13 გრადუსს მიაღწევს, როგორც ამბობენ. მადლობა, ანა. მადლობა. საინტერესო წარდგენისთვის. მე არჩევნების შემდეგ გადავწყვეტი, რომ წავიყვანო ამინდის პროგნოზე და იქნებ მაშინ მაგით მაინც გამოვისყიდო ყველა ის ვალი, რაც მაქვს BMG-ის წინაშე. მაგრამ BMG-მ დღეს მოამზადა საკმაოდ საინტერესო საქმიანი დილა თქვენთვის, რომელიც შემდეგი 3 საათის განმავლობაში ძალიან საინტერესო სპიკერებს და თემებს წარმოგიდგენთ. ვიდრე ცხადია ქალების ნარატივს ამოქარქავენ არაჩვეულებრივი ქალბატონები, რომელიც აწყობისთვის და მომავლისთვის ერთნაირად იბრძვიან და შრომობენ, თუმცა არიან ქალები მომავლისთვის. ხოდა ნახოთ მოდი დღევანდელი საქმიანი დილის ანონსი. 27 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ ზურა სეხნიაშვილი, ალექსანდრე ყამარაული, გოგა მელიქიძე, ლევან ახვლედიანი, ვალერი ჩეხერია, დავით ჭიჭინაძე. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ადამიანის ერთი პატარა ნაბეჯის და კაცობრიობის უზარმაზარი ნახტომის კვალდაკვალ ქართველი სტარტაპერების გუნდი სულ რამდენიმე თვის წინ დიდი მიზნისთვის ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიჭრა. სახელით ისტორიული შეარჩიეს და დიდი ხნის დამუშავებული იდეა აპოლონ 11-ის სახელით დაისტარტა. ნული ინვესტიცია და დიადი გეგმებით მთვარისკენ მიმავალ გზაზე სტარტაპ გუნდი თბილისში დაჯილდოებისათვის შეყოვდნენ. შეჩერდნენ მეთქი ვერაფრით ვერ ვიტყვი და ამ გზაზე ადავნებული ნინი ლონგურაშვილის მოკლე სიუჟეტი უნდა ვნახოთ. რის შემდეგაც უკვე კოსმონავტ კონკურსანტებს სტუდიაში გავესაუბრებით.
დღეს ასე იწყებენ მრგვალი მაგი და დღისგან რიგი იდეების სისრულეში მოყვანა და მსოფლიო რუქაზე ქვეყნების მონიშვნა, რომლებთანაც კონტაქტზე უნდა გავიდნენ. ეს აპოლოა, სრულად კი აპოლო 11. თავგადასავლების მოყვარულებით, სურვილებით, იდეებით და მიზნებით დახონძულული ახალგაზრდების თავშეყრის ადგილი. კომპანიის წარმატებაში ერთი და მთავარი იდეა დევს. აპოლოელები თავს კომპანიის ნაწილად გრძნობენ და არადაქირავებულ კადრებად. მსოფლიო რუქაზეც ამ დამოკიდებულებით მოინიშნეს თავები. მათ გვერდით არც აპოლო 11-ის მფრინავია და მით უმეტეს არც ნეილ ამსტრონგი, მაგრამ ბიჭებმა მათ გარეშეც არაჩვეულებრივად შეძლეს საქართველოდან კოსმოსში გაფრენა, ანუ მსოფლიოს დაპყრობა. დიდი ბრიტანეთი, გერმანია, საფრანგეთი, ესტონეთი, ესპანეთი და ამერიკა. აპოლოს ბიჭები ამ ქვეყნებს მოედნენ და ქლაუდზე დაფუძნებულ სისტემურ უზრუნველყოფას თავაზობენ. გვინდოდა გვემუშავა ევროპულ ბაზარზე მთლიანად იმ საინტერესო პროექტებზე, რომელსაც ევროპა გვთავაზობს და გადავწყვიტეთ მე და ჩემმა მეგობარმა, რომ ეს ყველაფერი გავუკეთებინა საქართველოდან. ერთ წელიწადში ნული ინვესტიციით საქართველოდან მთვარისკენ შატლით პროგრამისტების გუნდი დაიძრა. მათ საჭირო დროს და საჭირო ადგილას აიღეს სტარტი და წარმატებასაც ასე. სწორი, დაფიქრებული, გათვლილი, კარგად გათვლილი და გამოცდილი ნაბიჯებით აღწევენ. ჩვენ ძირითადი კლიენტები არიან დიდი ბრიტანეთიდან და გერმანიიდან, თუმცა გვყავს კლიენტები ასევე ესტონეთიდან, ესპანეთიდან. ძირითადი სფერო ჩვენი მოღვაწეობის არის ფინანსური სექტორი, აუქციონების სახლები, ფარმაცევტული კომპანიები, ასევე საქველმოქმედო ორგანიზაციები. აქ მუშაობა ბევრ დროს და ფიქრს მოითხოვს. კარგ პროგრამისტს კი კარგი დასვენება სჭირდება. თან ისე რომ არც სამსახურიდან გავიდეს და გონებად სხვაგან გადართოს. ამიტომაც აპოლოს ბიჭებმა საკუთარ თავებს პინგ-პონგის მაგიდას სათამაშო კონსოლი და მაგიდის ფეხბურთი აჩუქა. მოკლედ ასე, სანამ ილონ მასკის ტესლა დედამიწის გარშემო მილიონობით წლებს ფრენაში ატარებს, ამასობაში სინათლის სიჩქარით აპოლო 11-ის ბიჭები ჩვენებურ კოსმოსში გაიჭრნენ და ქვეყნების დაპყრობაც გადაწყვიტეს. აპოლო 11-ის გუნდი 20 კოსმონავტი წევრისგან შედგება. კომპანიის მიზანი კი ქართული ინტელექტუალური რესურსის უცხოურ ბაზარზე ექსპორტია. დღეს მხოლოდ 2 წევრი ყავს სტუდიაში, ზურა სეხნიაშვილი, აპოლო 11-ის დამფუძნებელი და ტექნიკური დირექტორი და ასევე ალექსანდრე ყამარაული, აპოლო 11-ის კლიენტებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი. მოგესალმებით. ხარია რომ ნახავთ ჩვენთან ერთად. ხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. რატომ აპოლო 11? რაც შეეხება ჩვენს სახელს. მოგესალმებით, ახსენეთ კიდევაც რეპორტაჟში, აპოლო 11-ის მისია იყო პირველი, რომელმაც ადამიანი დასვა მთვარეზე და ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენი კომპანია არის ერთ-ერთი პირველი ჩვენ სფეროში, რომელიც მოღვაწეობს 100% არაქართულ მარკეტზე, უცხოურ მარკეტზე. მთლიანად ჩვენი კაპიტალი მოდის ევროპული დასავლური ბაზრიდან და უკვე საკმაოდ წარმატებას მიაღწიეთ ამ კუთხით. მოდი თავარ კითხვას გავუცეთ პასუხი. რა არის აპოლო 11, გულისხმობ რაც გამოარჩევს მისი საქმიანობა სხვა ყველას მხრიდან ზურა, ანუ საუბარია ამ შემთხვევაში არა ჯერჯერობით თქვენს კონკურენტულ უპირატესობაზე, ამაზე ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ძირითადი საქმიანობა რა არის აპოლო 11-ის? აპოლო 11-ის პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძირითადი საქმიანობა აპოლო 11-ის არის cloud-based აპლიკაციები, მომსახურებით ევროპის სხვადასხვა მსხვილ კომპანიას. ამ ხრივ თვლით რომ არ გამორჩეულები არა მხოლოდ საქართველოსდან, არამედ თვითონ ევროპის ბაზარზეც, რადგან ამ ჩვენი მუშაობის განმავლობაში ჰქონდა შეხება ევროპაში მოღვაწე სხვა კომპანიებთანაც და აღმოაჩინეთ, რომ ჩვენი ხარისხი ხშირ შემთხვევაში საკმაოდ მაღლა დგა ჩვენს უცხოელ კონკურენტებთან. მოდი რომ ავხსნათ. ანუ საუბარია რომ იქნება ეს ფარმაცია, იქნება ეს საქველმოქმედო ორგანიზაცია თუ სხვადასხვა პროფილები თქვენი კლიენტურისა, რაზეც იყო საუბარი ნინილ გურაშვილის რეპორტაჟში, გიკავშირდებიან თქვენ აპლიკაციის დასამზადებლად, ამაზეა საუბარი და შემდგომ მის მომსახურებაზე, მოდი ჩავშალოთ კონკრეტულად რომ იცოდეს მაყურებელმა. მაშინ ცოტა შორიდან დავიწყოთ. უნდა დავიწყოთ შორიდან. ერთი წლის წინ დაარსდა აპოლო 11, როგორც აღნიშნეთ, ჩემი და ჩემი პარტნიორის მიერ, რომელიც ჩემი მეგობარიც არის ასევე, ჩვენ თვითონ ამ სფეროში მოღვაწეობის მრავალწლიანი გამოცდილება გვაქვს, ერთად მუშაობის გამოცდილებაც გვაქვს. ერთად მუშაობის პერიოდში ჩვენ მუშაობდით, ასე ვთქვათ, ფრილანსინგ პროექტებზე, რომელმაც მოგცა საშუალება საზღვარგარეთ გაგვეჩინა კლიენტები, ხალხი, რომელთაც მანამდე სანამ აპოლო 11 დაარსდებოდა, უწევდით მომსახურებას. ყველა მიმართულებით. ინფორმაციული ტექნოლოგიების. კი. შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ამ ყველაფერთვის მიგვეცა იურიდიული სახე, შეგვიქმნა კომპანია, თან ამ ხრივ საქართველოში სახელმწიფო შეღავათსაც უწევს კომპანიებს, რომლებიც მუშაობენ ძირითადად უცხოურ ბაზარზე, გვაქვს ვირტუალური ზონის სტატუსი, რომელიც შეღავათს გვიწევს გადასახადებისგან გვათავისუფლებს
და ამ ყველაფერმა მიგვაღებინა გადაწყვეტილება, რომ დაგვიარსებინა კომპანია, რომელიც იმუშავებდა მთლიანად უცხოურ ბაზარზე. ჩვენი პირველი კლიენტები, როგორც უკვე კომპანიაში იყვნენ ის კლიენტები, რომელიც მანამდე იყვნენ ჩვენი პერსონალური კლიენტები, როგორც ფიზიკურ პირებზე, ფრილანსინგ პროექტების დროს. შემდეგ ხელი შეგვიწყო ასევე ვიზა ლიბერალიზაციამ, ჩავდიოდით networking meeting-ებს ვესწრებოდით, ასე ვცდილობდით კლიენტების მოძიებას. თავიდან ცოტა რთულია, როდესაც საქართველოდან ჩადიხარ, არავინ არ გიცნობს, არავინ არ გენდობა, თუმცა პირველი პროექტი ხშირ შემთხვევაში იყო ხოლმე საცდელი პროექტი, შეღავათი ემფასებშიც ვაკეთებდით, რომ დაგვენახებინა ჩვენი შესაძლებლობები. ამის შემდეგ ხო, კონკურენტული უპირატესობაც მაქედან წარმოიშვა, ზურა, ანუ ცოდნა, სისწრაფე, ხარისხი, რა შესთავაზე თქვენ და თქვენო პარტნიორმა და გუნდმა? დიახ. პირველ რიგში ხარისხი. ანუ ხარისხი არის ჩვენი უმთავრესი, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალი კრიტერიუმი, რასაც ყურადღებას ვაქცევთ. თუმცა ამასთან ერთად თავის დროზე ჩავარება ძალიან მნიშვნელოვანია კლიენტისთვის და შემდეგ ვადებს, დიახ. და შემდეგ ამ ყველაფრის საპორტი. ადგილზე ჩასვლა დღეს კიდევ გჭირდებათ ხოლმე იმისათვის, რომ კლიენტურა, ვთქვათ, მოიზიდოთ? მოზიდოს რაც შეეხება უკვე, ანუ ხშირ შემთხვევაში ჩვენი კმაყოფილი კლიენტები გვიწევენ უკვე რეკომენდაციებს. შემდეგ ხდება ონლაინ კოლის გაკეთება პოტენციურ კლიენტთან, ვეცნობით მის პროექტს, ვეცნობით იმას თუ რა ჭირდება კლიენტს გაუკეთოთ კონკრეტულ სფეროში, იმ სფეროს ვეცნობით, რაშიც კლიენტი მუშაობს და იქიდან გამომდინარე ხშირად კლიენტმა არ იცის ტექნოლოგიას რამხელა რამის გაკეთება შეუძლია, ჩვენ უკვე ვურჩევთ, რომ როგორ შეგვიძლია ტექნოლოგია მოუვრგოთ იმ კონკრეტულ სფეროს, რაშიც კლიენტი მოღვაწეობს. ნული ინვესტიცია, თქვენ შესახებ როდესაც ინფორმაციას ვკითხულობდი, იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რამაც ძალიან ჩამრჩა. როგორ შეიძლება მათ შორის ტექნიკური მხარდაჭერა აკეთო, როცა ნულია ინვესტიცია? კომპიუტერები მაინც არ გჭირდებოდათ? მოგახსენებთ. როგორც ანუ აღნიშნა ზემოთ ფრილანსინგ საქმიანობას ვეწეოდით და ერთ-ერთი ასეთი ფრილანსინგ საქმიანობის დროს, როდესაც უნდა როგორც ფიზიკურ პირებს ისე გაგვეკეთებინა რაღაც საქმე, გადავწყვეტეთ, რომ იმ მომენტშივე დაგვიარსებინა კომპანია და ის წინასწარი თანხის წინასწარი ჩარიცხვა ხდება ნაწილობრივი და ნაწილობრივი დასრულების შემდეგ. გავუკეთებინა როგორც კომპანია, მიგვიღო ის წინასწარი კაპიტალი და უკვე როგორც კომპანიას ისე დაგვეწყო ამ პროექტის გაგრძელება და კეთება. ანუ ეს რეალურად რომელი იყო კომპანია, რომელსაც ფაქტობრივად დაგაფუძნათ? ან სახელის თქმა სამწუხაროდ არ შემიძლია კონტრაქტთან გამომდინარე. თუმცა არ იყო ეს მხოლოდ ერთი კომპანია, ანუ რამოდენიმე უცხოური. რატომ გააწყოთ, რომ მაინც და მაინც მარტო უცხოური ბაზრისთვის ყოფილიყავით, თქვენ ამ შემთხვევაში მომსახურება გაგეწიათ მარტო უცხოური ბაზრისათვის და საქართველოში არც გეცადათ თუ ინტერესი არ იყო? რა თქმა უნდა, სადეთ, მაგრამ ანუ პირველ რიგში რაც უნდა აღინიშნოს ის არის რომ დასავლური და ევროპული მარკეტი ბევრად უფრო ფართო არის. სტანდარტებიც ბევრად უფრო მაღალია და პირადად ჩვენთვის ბევრად უფრო საინტერესო პროექტებს შეიცავს. საქართველოში პატარა მარკეტი არის და ამასთან ერთად სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს რომ ჩვენ სფეროში მოღვაწე პიროვნებისთვის პირობები ალბათ ჯერ კიდევ არ არის ისეთი, როგორცაც ვისურვებით და როგორიც ხდება ზღუდში. მაგალითად, არ არის ჯერ კიდევ დაფასებული თვითონ ეს ინფორმაციული ტექნოლოგიების სექტორი. ზოგადად ბიზნესების მხრიდანაც, კომპანიების მხრიდანაც პროექტები არის შეიძლება თქვა ცოტა მონოტონური, ბიუჯეტიც ხშირ შემთხვევაში დაბალი არის ხოლმე და ნუ რა თქმა უნდა არიან ძალიან კარგი ქართული კომპანიები, რომლებიც მოღვაწეობენ ქართულ მარკეტზე, მაგრამ შედარებით პატარა არის. ჩვენ გვირჩევნია, ანუ უფრო დიდი მიზნები გვაქვს, უფრო რაღაც იდეალისტური მიდგომა გვაქვს და ამისთვის ევროპული ბაზარი ბევრად უფრო მეტ შესაძლებლობას გვაქვს. ამასთანავე გვინდა რომ საქართველოს როგორც ამ სფეროში მოღვაწე ქვეყანა გაიცნოს მთელმა მსოფლიომ, რადგან მაქვს მე ახალგაზრდობასთან შეხება, ვიცი ამ სფეროში როგორი განათლება არის და თვლით რომ საკმაოდ შეგვიძლია მსოფლიოში ჩვენი სიტყვის თქმა როგორც ქართველებს და გვინდა რომ ჩვენ ვიყოთ სხვებისთვის ასევე მისაბაძი რომ ეს ყველაფერი საქართველოსთან შეგვიძლია გავაკეთოთ. ზურა, რახან ახსენეთ, მხოლოდ ამის გამო ჩაგეკითხებით ერთადერთი კითხვა რაც აპოლო 11-ს არ ეხება. რა პოტენციალია ახალგაზრდობაში დღეს? მთლიანად IT მიმართულებით, კოდინგით, ინფორმაციული ტექნოლოგიების კუთხით. არის თუ არა ეს მართლა ის პოტენციალი, რომელიც ჯერ ბოლომდე არ არის ათვისებული და აქვს თუ არა ამას ძალიან რეალური შორსმიმავალი საფუძველი სამომავლოდ, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი ადგილი ვიპოვოთ ძალიან ამბიციურ მსოფლიო ბაზარზე. კი, ნამდვილად, მე ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს ამის პოტენციალი ნამდვილად აქვს. წელს საქართველოს ქართველი სტუდენტები მოსწავლეების ოლიმპიადაში 2 ოქროს მედალი აიღეს იაპონიაში.
ანუ ამ ეს არის ის მიმართულება, რაც ჩემი აზრით საქართველოს უნდა მაქსიმალურად აითვისოს და გამოიყენოს, რადგან რეალურად ვახდენთ ჩვენ ცოდნის ექსპორტს. არანაირი მატერიალური რესურსი ამისთვის არ გვჭირდება, მხოლოდ ინტელექტუალური რესურსის ექსპორტია. თქვენ კიდევ ერთი რამ ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ ამას ყველაფერს იურიდიული სახე მიეცით, თქვენ და თქვენმა პარტნიორმა, თქვენ ასევე სარგებლობთ ვირტუალური ზონის სტატუსით და რეალურად ექსპორტს ეწევით იმ საქმიანობისა საქართველოსთან. რა არის ეს სტატუსი, რისი მატარებელია და რა შესაძლებლობას აძლევს საქართველოში ოპერირებად ნებისმიერ კომპანიას და იურიდიულ პირს. ვირტუალური ზონის სტატუსი გადასახადებთან დაკავშირებით აძლევს შეღავას კომპანიას. DGG-სგან არის გათავისუფლებული მოგების გადასახადისგან. ვირტუალური ზონა არის ჩემი აზრით ძალიან ხელშემწყობი ფაქტორი ასეთი კომპანიებისთვის, რომელთა ძირითადი შემოსავალიც არის უცხოეთიდან. ხელს უწყობს ამ მხრივ ქვეყანა ასეთ კომპანიებს და მოუწოდებ ყველას, ვისაც ამის პოტენციალი აქვს, მსგავს რამეზე იფიქრონ, რომ გააკეთონ ცოდნის ექსპორტი. როგორც აპოლო 11-ის ერთ-ერთი მმართველი პარტნიორი, ისურვებდით თუ არა, რომ სახელმწიფოს მხრიდან კიდევ დამატებითი ხელშემწყობი ღონისძიებები გატარდეს? ან და რა შეიძლება კიდევ რო იყოს მსგავსად, თუნდაც აი ესეთი სტატუსის შემოღების, ანუ შესაძლებელია თუ არა შეიცვალოს კიდევ საკანონმდებლობაზე საიმისოთ, რომ მეტი წახალისება მოხდეს იმ პოტენციალის პრაქტიკულად გასავითარებლად, რომელზეც წეღან საუბრობდით ახალგაზრდებზე და მიღწევებზე. ალბათ ვისურვებდი ინფორმაციული ტექნოლოგიების განათლებაში უფრო მეტი რესურსის ჩადებას. თქვენ წეღან მსოფლიო ახსენეთ, მაგრამ ამავე დროს ბევრი იყო ნახსენები ევროპული ბაზარი. ძირითადად ევროპული ბაზრის თქვათ კლიენტურა ყავთ, ასე რომ თქვათ. აზიაში მაინტერესებს რამდენად მაღალი არის კონკურენცია და რამდენად აქვს ქართულ თქვათ კომპანიებს შანსი და მეორე მხრივ ამერიკის მიმართულებითაც რამდენად შეიძლება რომ ქართველი IT ტექნოლოგიები იყვნენ ორიენტირებულები. ეს ნაწილი მოსინჯული გაქვთ თუ ჯერ გაფართოების ეტაპი? რას ხომ ხომ გამთინარი იქნება თითქმის ერთი წელია ჯერჯერობით რაც ვარსებობთ, სამომავლო გეგმებში უფრო გვაქვს ეს. უახლოესი უფრო მაინც ამერიკა ითვლება, რადგანაც აი როგორც ზურამ ახსენა, ჩვენთვის ძირითადი წყარო კლიენტების არიან ისევ ჩვენი კმაყოფილი კლიენტები. ისინი ისევ გვაქვს რეკომენდაციას უწევენ ჩვენ კომპანიას მათ პარტნიორებთან და ასე ვთქვათ, ახალ პროექტებს ასე ვიწყებთ. შესაბამისად დასავლური მარკეტი მაინც მჭიდრო კავშირში არის ერთმანეთთან და ამერიკაში უფრო მეტი ასე ვთქვათ შანსები გვაქვს რომ გავფართოვდეთ, თუმცა კი როგორც ვახსენეთ, საბოლოოდ გრძელვადიანი მიზანი ჩვენი არის შეიქმნას ისეთი სადეველოპერო ცენტრი საქართველოში, რომელსაც მთელი მსოფლიო გაიცნობს და ექნება ისეთივე სტანდარტები, როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. და ეს ცენტრი სადეველოპერო ესეა? სადეველოპერო ცენტრი, ანუ გულისხმობთ მთლიანად ტექნიკური სამუშაო, მთლიანად დეველოპერები, პროგრამისტები იქნებიან გამოყენებული საქართველოში და თუ რა ძალიან ისეთი ამბიციური რა თქმა იქნება, როგორც სილიკონ ველი არის თუმცა ამერიკაში, რატომ შეიძლება რომ იყოს საქართველოს ამ კუთხით პოტენციალი ნამდვილად არის. წეღან აი ზურა რაზეც საუბრობდა, საჭიროებს აგეთი ცენტრების შექმნა, ალექსანდრე, თქვენი აზრით, რაიმე კონკრეტულ დამატებით ხარდაჭერას მიღმა განათლებაში ინვესტირებისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი თემა იყო. ნამდვილად უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი წარმატება დიდად დამოკიდებული იყო, თუნდაც ინიციატივებზე, რაც სახელმწიფოს მხრიდან იყო და რა თქმა უნდა, ყოველთვის დასაფასებელი იქნება სახელმწიფოს მხრიდან კიდევ დამატებითი წახალისება და შეღავათები და თვითონ მოდელი ამ ბიზნესის საკმაოდ კარგი არის ქვეყნის ეკონომიკისთვისაც, რადგანაც მთლიანად 100%-ით ექსპორტზე ვართ და მთლიანად ჩვენი კომპანია უცხოურ კაპიტალს აბანდებს საქართველოში. და ეს ყველაფერი ხდება მხოლოდ ინტელექტუალური რესურსის გადინებაზე ქვეყნიდან. და მომსახურებაზე ერთადია. საერთაშორისო ბაზარზე ორიენტირებულები საბაზი ამ შემთხვევაში შეჩერდით TPC-ის ბიზნეს დაჯილდოებაზე. რა გინდა დაჯილდოებისგან და რითი ხარ წარმოდგენილები? შარშან ბიზნეს დაჯილდოებაზე TPC-ის ქონდა ესეთი სლოგანი გააზიარა წარმატება. ჩვენ თვლით რომ ამ ერთი წლის განმავლობაში მივაღწიეთ იმ ხელა წარმატებას, რომ ეს სხვებს გაუზიაროთ და გავხდეთ სხვებისთვის მაგალითი, თუ როგორ შეიძლება იმუშაო ევროპაში, კონდეს ამბიცია იმუშაო ამერიკაში და ეს ყველაფერი გააკეთო საქართველოსთან. და ეხლა ზაზად კი დამცემის ხოლმე ჩვენ კიდევ ერთი საწამყვანი ამ კითხვაზე, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესოა ჯილდოებიდან თქვენ რომელს აერჩევთ? ვებმომსახურებას ხომ არა შეთხყვით?
ორჯილდე ჩვენ თვითონ როგორც სერვის და პროდუქციის თავაზობთ კლიენტებს. ამიტომ მესამე თუ არ ცდები რა იყოს ზურა, ანუ იმიჯი, ბრენდ სტრატეგია, იმიჯი. მეც ასევე მეტნაკლებად შემოშავებული გვაქვს, თუმცა ალბათ მოგების შემთხვევაში მარკეტინგული მიმართულება, ხო? მაგრამ ესეც საინტერესო იქნება გამარჯვების შემთხვევაში ბიზნეს დაჯილდოების ორგანიზატორებისთვის საერთაშორისო ბაზრისთვის როგორ გააკეთებენ ამ ბრენდ სტრატეგიას. შეგვატყობინეთ თქვენი წარმატებები, თქვენი მიმდინარე ამბები, ყოველთვის მოხარული ვიქნებით BMG-ის პარლებში საქმიანად გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს აპოლო 11-ის მორიგი წარმატებები. მინდა წარმატებები უსურვო აპოლო 11-ის დამფუძნებელს და ტექნიკურ დირექტორს სურაბ სიხნიაშვილს. იგი ჩვენი სტუმარი იყო და ჩვენთან ერთად ასევე იყო ალექსანდრე ყამარაული, რომელიც აპოლო 11-ის კლიენტებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ ორთავენი TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაზე იღებენ მონაწილეობას წარმატებები და ფინალისტები. დიახ. წარმატებებს გისურვებთ, სტუმრებს გავაცილებთ და მალე დაგიბრუნდებით. სახელმწიფო უწყებები 2019 წლიდან ავტომობილებს ერთიანი ტენდერით შეიძენენ. მთავრობის 16 ნოემბრის დადგენილებით დიზელის საწვავის ხარისხზე კონტროლი კიდევ უფრო გამკაცრდება. რუსთავი წითელი ხიდის გზის მშენებლობას საქართველოს მთავრობასთან ერთად ევროპის საინვესტიციო ბანკი დააფინანსებს. ბიზნესი ახლები დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში სახელმწიფო უწყებები 2019 წლიდან ავტომობილებს ერთიანი ტენდერით შეიძენენ. ეს დადგენილება საქართველოს მთავრობამ უკვე მიიღო. შესყიდვების ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, რომ საუბარია 2019 წელს ავტოპარკის კრიტიკულად აუცილებელ ოდენობაზე, თუმცა რა ოდენობაზეა საუბარი და რატომ გახდა საჭირო კონსოლიდირებული ტენდერით ავტოპარკის შეძენა, უწყება დამატებით განმარტებებს ჯერ არ აკეთებს და აღნიშნავენ, რომ მოგვიანებით გასცემენ ინფორმაციას. დიზელის საწვავის ხარისხზე კონტროლი კიდევ უფრო გამკაცრდება. ესეც მთავრობის დადგენილების ნაწილია, რომელიც 16 ნოემბერს არის მიღებული. მათ შორის დადგენილების თანახმად შეიზღუდება დიზელის საწვავში გოგირდის შემცველობა. 2020 წლის 1 იანვრიდან გოგირდის შემცველობის ნორმა 10 მგ იქნება. დღეს მდგომარეობით დიზელის საწვავში გოგირდის შემცველობა 100 მგ-ია, ხოლო 2019 წლიდან ეს ნორმა 50 მგ გახდება. რუსთავი წითელი ხიდის გზის მშენებლობა საქართველოს მთავრობასთან ერთად ევროპის საინვესტიციო ბანკი დააფინანსებს. ამის შესახებ განცხადება ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ გააკეთა. ირაკლი ქარსელაძე მიფო რუსთავს განუცხადა, რომ 2019 წლის დასაწყისში მომზადდება საბოლოო პროექტი. პროექტების დასრულების შემდეგ კი ტენდერი სამშენებლო სამუშაოებზე გამოცხადდება. რუსთავიდან წითელი ხიდის მიმართულებით 35 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობაა დაგეგმილი და მისი სავარაუდო ღირებულება 322 მილიონი ლარი იქნება. ემკვადრატს დასავლეთ საქართველოს ტურნე აქვს. ამჯერად ქუთაისში ახალი სასტუმრო რამადას პროექტი წარადგინეს. კომპანიის წარმომადგენლების ინფორმაციით, ემკვადრატი გეგმავს სასტუმროების უმსხვილეს კომპანია ვიდმან ჰოთელ გრუპთან გააფორმოს ფრანჩიზული ხელშეკრულება ამ სასტუმროს რამადა ქუთაისის ბრენდით ოპერირებაზე. ცენტრალურ ნაწილში მდებარე სასტუმროს 125 ნომერი ექნება და მისი სრული საინვესტიციო ღირებულება 30 მილიონი ლარია. სასტუმროს მშენებლობის და შემდგომ მისი ოპერირებისათვის 250-მდე ადგილობრივი დასაქმდება. როგორც ირაკლი დილაძე აღნიშნავს, შეთანხმების თანახმად შენობაში 400 კვადრატული მეტრი ფართობი გარემონტებული და აღჭურვილი გადაეცემა მწერალთა კავშირს, ასევე შენარჩუნდება ეზოში არსებული მწვანე ნარგავების პროექტის მშენებლობა კი 2020 წლის მეოთხე კვარტალში დასრულდება. საკრძე ევროპის მერძევეთა ასოციაციის წევრი გახდა. საკრძეს გენერალური მენეჯერი განმარტავს, რომ ევროპის მერძევეთა ასოციაციის წევრობა საქართველოში დარგის განვითარებას, გაძლიერებას და არსებული პრობლემების ეტაპობრივად მოგვარებას ხელს შეუწყობს. კახაბერ კონიაშვილის თქმით, საკრძე სამომავლოდ ევროპული სტანდარტის ლაბორატორიის გახსნასაც აპირებს, რომელიც ქვეყანაში რძის და რძის პროდუქტების ხარისხს გააკონტროლებს. კახეთი ნიუსთან კონიაშვილი აღნიშნავს, რომ დღეს ბაზარზე კარგი და ხარისხიანი რძის დეფიციტია, ასევე შავი ბაზარი არსებობს, სურსათის უვნებლობის და კონტროლის დიდი პრობლემა და სხვა არაერთი გამოწვევა. ასოციაციის დახმარებით კი შესაძლებელი გახდება მოწინავე ტექნოლოგიების დანერგვა და მცოდნის წამოღება დასავლელი პარტნიორებისაგან.
აგროექსპორტში დასეთეს წილი გაზრდილია, ხოლო ევროკავშირის წილი შემცირებული უცვლელი აგროექსპორტის დივერსიფიკაციის ინდექსი, ასეთ დასკვნას ICT-ის კვლევითი ინსტიტუტის პროექტი რეფორმეტრი აკეთებს, რომელმაც სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიის 2018 წლის პირველი ნახევრის მაჩვენებლები შეაფასა. ICT-ის მკვლევარების ინფორმაციით მონაცემების ანალიზმა აჩვენა, რომ 120 მილიონი ლარით არის გაზრდილი კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხები ერთიანი აგროკრედიტის პროექტის ფარგლებში. უმნიშვნელო ზრდა ფიქსირდება დარგში განხორციელებული FDI-ის მიმართულებით. ბოლო ერთ წლის განმავლობაში სახეზეა სამოქმედო გეგმაში წინსვლა, ანუ ის სტრატეგია, რაც სახელმწიფოს აქვს სოფლის მეურნეობის დარგის განვითარების მიმართულებით, მას ასე ვთქვათ მიუყვება, ანუ მას აქვს კონკრეტული ხედვა, კონკრეტული გეგმა. უნდა აღინიშნოს ის, რომ რაღაცა განსაკუთრებული წინსვლა ზოგადად სტატისტიკაში არ შეინიშნება, თუმცა შეინიშნება მნიშვნელოვანი პროგრესი აგრობიზნესის განვითარების მიმართულებით, რაც საბოლოო ჯამში დიდად სურათს არ ცვლის სტატისტიკაში, თუმცა ცალსახად გვაჩვენებს იმას, რომ ფოკუსი უნდა გაკეთდეს ისევ და ისევ კერძო ბიზნესის ხელშეწყობაზე, ინვესტიციების ხელშეწყობაზე და ეს არის საბოლოო ჯამში ლოკომოტივი ამ დარგის განვითარებისთვის. ისპანური კომპანია გაზფში ევროპული სტანდარტების და მაღალტექნოლოგიური აგურის ქარხნის მშენებლობას იწყებს. კერამიკული პროდუქციის საწარმოს საძირკველი ჩაეყარა და სიმბოლური კაფსულა გუშინ ჩაიდო. აგურის ქარხანა მომავალი წლის შემოდგომაზე ამოქმედება, პროექტის ჯამური ღირებულება კი 3 მილიონი დოლარია. საწარმოში 50-მდე ადგილობრივი უნდა დასაქმდეს. ჩვენი ინვესტიცია ამ პროექტში 1 მილიონი დოლარია. საქართველოს საინვესტიციო გარემომ შეგვიწყო ხელი, რომ ამ ქვეყანაში ინვესტიცია განგვეხორციელებინა. მაღალტექნოლოგიური კერამიკული პროდუქციის წარმოების 100 წლიანი გამოცდილება გვაქვს. დარწმუნებული ვარ, საქართველოში ამ პროექტს ძალიან დიდი მომავალი აქვს. ოტომოტორსის კიდევ ერთი სერვის ცენტრის შესახებ უნდა მოვისმინოთ ახლა ინფორმაცია. ამჯერად საქმიანი დილის ობიექტივში ავტომობილების აღდგენის ცენტრი მოხდა. როგორ ახერხებენ კომპანიის თანამშრომლები დაზიანებული მანქანების პირვანდელი სახით დაბრუნებას, დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. ოტომოტორში თქვენს ავტომობილს ნებისმიერი ტიპის დაზიანების შემთხვევაში ქარხნული სტანდარტების სრული დაცვით აღადგენენ. ამის გარანტიას მაღალკვალიფიციური თანამშრომლები და ცენტრში არსებული ულტრათანამედროვე აპარატურა იძლევა. ვასრულებთ სამღებრო სამუშაოებს. ვართ პირველ ეტაპზე. ვამუშავებთ შესაღებად, რის შემდგომაც გადავა საშრობში, ერთოდებულ კამერაში, რათა დაუბრუნდეს პირველ ყოფილი სახე ავტომობილს. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ იყოს იდეალური და ჩავაბაროთ კლიენტს მაქსიმალურად მოკლე ვადაში. ავტომობილების დაშლა აწყობითი სამუშაოების შემდეგ კომპანიის თანამშრომლები სათუნუქე და პლასმასის სამუშაოებს ასრულებენ, რომელიც შესრულებული ხარისხის მიხედვით რეგიონში საუკეთესოა. კომპანიის აღდგენითი ცენტრი ერთ-ერთ მოწინავედ ითვლება სამღებრო სამუშაოების და პოლირების მიმართულებითაც. საღებავების კომპიუტერულად შეზავების შემდეგ მისი გადამოწმება ტესტ რეჟიმში მიმდინარეობს, რაც ფერების ზუსტ შეხამებას უზრუნველყოფს. მაღალი ხარისხის ჰოლანდიური საღებავები გვაქვს. ამ საღებავების შეზავება ხდება კომპიუტერულად შეზავების შემდეგ ხდება ამის გადამოწმება მექანიკურად და თვალით. რამოდენიმე კომპონენტს როცა დავასრულებთ, მერე მიდის ეს საღებავი გარკვეული პროცედურაზე, სადაც უნდა დაესხას ტესტი. ამის შემდეგ მანქანაზე ვადარებთ ფერს და მაქსიმალურად 99%-ს ვიღებთ. კომპანია თითოეულ ეტაპზე შესრულებული სამუშაოების მონიტორინგსაც ახორციელებს, რაც მომხმარებელს ხარისხის მიმართულებით დამატებით გარანტიებს აძლევს. მომხმარებელს თავაზობთ უმაღლესი ხარისხის სამღებრო სამუშაოებს, საკმაოდ გამოცდილი და პროფესიონალი კადრებით. ასევე ყოველი ეტაპის შემდგომ ხდება ხარისხის კონტროლი, სამუშაოები სრულდება უმოკლეს ვადებში. მომხმარებელზე დანაპირებ ვადაში ვაბარებთ ნებისმიერი სახის დაზიანების ავტომობილს. ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილი აღდგენითი ცენტრი 2016 წლიდან არსებობს. ბაზარზე სერვისის მიწოდების კუთხით ოტომოტორსმა მუშაობა 2015 წლიდან დაიწყო და დღეისთვის მომხმარებელს ავტომობილებთან დაკავშირებით არსებულ თითქმის ყველა სერვისს თავაზობს.
ეს იყო სიუჟეტი, საკმაოდ საინტერესო, თლა თემაში არ არის, მაგრამ გარკვეულწილად არის კიდეც. AMD-ის ბიზნეს სკოლამ კვლევა ჩაეტარა, გამოავლინა ქვეყნების ათეული, სადაც მთელი მსოფლიოდან ყველაზე მეტი ადამიანი მიდის სასწავლებლად. ანუ კვლევაში მონაწილეობა ჯამში 63 ქვეყანა მიიღო მონაწილეობა, ზუსტად ეს რაოდენობა იღებს კიდეც მონაწილეობას და კვლევარები ისეთ ფაქტორებს ითვალისწინებენ, როგორებიც არის ნიჭიერი ადამიანების ინტერესი, მათი განვითარების შესაძლებლობები და შემდგომ უკვე იმავე ქვეყნებში სამუშაო პირობები. აი ამას ყველაფერს თავი მოუყარა ჩვენმა განუყრელმა წყვილმა ანუკა ჯოხაძის და მარიამ ადამიანის სახით. ისინი რა თქმა უნდა სამშაბათ დღეს ჩვენთან ერთად არიან და მზად არიან ყველას თქვენ მშვიდობიანი და წარმატებული რა თქმა უნდა საქმიანი დღე გისურვებთ. გისმენთ ყურადღებით დილამშვიდობის. ალბათ გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ რეიტინგში არ დასახელებულა ისეთი ქვეყნები, როგორებიც არის მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი. მართალია ეს ქვეყნები წლების განმავლობაში განათლების მაძიებლებს ყოველთვის იზიდავდნენ, თუმცა აღმოჩნდა, რომ წლიდან წლამდე ეს ტენდენცია შეიცვალა. უახლესი კვლევის მიხედვით, მთელი მსოფლიოდან ყველაზე მეტი ნიჭიერი ადამიანის მოზიდვას შვეიცარია ახერხებს, ქვეყანა, რომელიც ცნობილია თავისი სკოლებით, პანსიონატებით და უნივერსიტეტებით, სადაც აქტიურად მუშაობენ მასწავლებლებისა და ლექტორების გადამზადებაზე, რაც სასახად განათლების სისტემის მაღალ ხარისხსა და განვითარებას უსვამს ხაზს და განაპირობებს. სწავლების მაღალ ხარისხთან ერთად სასწავლო დაწესებულებები იქ ჩასულ სტუდენტებს სტაბილურობის, უსაფრთხოებისა და პრესტიჟის განცდასაც უქმნიან. შვეიცარიას კი სულ ცოტათი ჩამორჩება დანია. ქვეყანაში არსებული უნივერსიტეტების სპეციალიზებული სკოლებისა და ტექნიკური უნივერსიტეტების დამსახურებით ქვეყანა საერთო რეიტინგში მეორე ადგილზეა. მინდა აღვნიშნო ისიც, რომ სახელმწიფომ განათლებაზე ზრუნვა საუკუნეების წინ დაიწყო და შრომამ შეიძლება ითქვას შედეგიც კი გამოიღო. კოპენჰაგენის უნივერსიტეტი აქვე მინდა აღვნიშნო, რომ 1979 წელს, ხოლო ტექნიკური უნივერსიტეტი 1829 წელს დაარსდა. ნორვეგიაში კი 100-მდე კერძო და სახელმწიფო კოლეჯია, რომელთა უმეტესობა მსხვილ ქალაქშია განთავსებული. მათი ძირითადი მიმართულება კი ინჟინერია, ეკონომიკა და მედიცინა. როგორც წესი, ქვეყანაში სტუდენტებს 1-დან 3 წლამდე უწევთ სწავლა იმისათვის, რომ ბაკალავრიატის დიპლომი მოიპოვონ. შემდეგ კი ამ დიპლომით მათ საშუალება აქვთ სწავლა უკვე სხვა, უფრო მაღალ საფეხურზე გააგრძელონ. ავსტრიაში კი მეცნიერებისა და კვლევის სამინისტრო სასწავლო დაწესებულებების დაფინანსებასთან ერთად ქვეყანაში განათლების ხარისხსაც აკონტროლებს. 23 საჯარო და 11 კერძო უნივერსიტეტი მსურველებს სასწავლო პროგრამების ფართო არჩევანს თავაზობს, რაც სტუდენტებს შესაძლებლობას აძლევს ისწავლონ იმ მიმართულებაზე, რომელიც გულწრფელად აინტერესებთ და უკვე შემდგომ დასაქმდნენ კიდეც. ავსტრიას ჰოლანდია მოსდევს. ამ ქვეყანაში უმაღლესი განათლების მიღება ყველა სტუდენტისთვის პრესტიჟულია. ნიდერლანდების უნივერსიტეტებში ბაკალავრიატისა და მაგისტრატურის სხვადასხვა პროგრამები ინგლისურენოვანია, რაც ევროპელი სტუდენტების ინტერესს განსაკუთრებით აძლიერებს. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ამ ქვეყანაში განათლების მიღება საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, როგორც კვლევაშია ნათქვამი, ჰოლანდიის დიპლომს აღიარებენ მთელს მსოფლიოში და მას კარიერის ერთ-ერთ საუკეთესო სასტარტო წერტილად მიიჩნევენ. ყველაზე ძლიერ მიმართულებებად აქ კომპიუტერული ტექნოლოგიები, ინჟინერია, ბიზნესის ადმინისტრირება და მენეჯმენტი მეიჩნევა. ყოველწლიურად კანადა კი 150,000-მდე უცხოელ სტუდენტს მასპინძლობს, რომლებმაც განათლების მიღება სწორედ ამ ქვეყანაში გადაწყვეტეს. განათლებაზე აქ პასუხისმგებელი ცალკეული ქალაქები არიან. ყოველ უნივერსიტეტს სტუდენტების მიმართ განსხვავებული მიდგომა აქვს, რაც პირდაპირ ამორგებული იმ ქალაქსა თუ პროვინციაზე, სადაც ეს სასწავლო დაწესებულება მდებარეობს. ათეულში ასევე მე-7 პოზიციაზეა ფინეთი, სადაც 29 უნივერსიტეტია. აქედან 10 მრავალფეროვანი ფაკულტეტებით გამოირჩევა, 3 უნივერსიტეტში ტექნიკური, ასევე 3-ში ეკონომიკური, ხოლო 4-ში სამხატვრო მიმართულების ფაკულტეტების სტუდენტები სწავლობენ. რეიტინგმა მთლიანობაში 10 სახელმწიფო გამოავლინა, რომლის მიხედვითაც ჩვენს მიერ ჩამოთვლილ ქვეყნებთან ერთად სწავლის მიღების მსურველები შვედეთს, ლუქსემბურგსა და გერმანიასაც სტუმრობენ. დიდი მადლობა ანუკას და მარიამს ძალიან საინტერესო წარდგენისთვის. ჩვენ ახლა მოკლე პაუზა გვაქვს, მეგობრებო. მოკლე პაუზა საიმისოთ, რომ ძალიან საინტერესო საუბრისთვის გავემზადოთ ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანი. სულ რამდენიმე წუთში წარსდგება საქმიანი დილის მაყურებლის წინაშე, დაგველოდეთ, სულ მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ანაკლიის სპორტში უახლესი ტექნოლოგიის გიგანტური ამწეები უნდა დამონტაჟდეს, აი ეს ხო ახალი წლის სკოლაში მოხდი ამაშობოსი და მას გავაგრძელებ და მასშტაბურ სამუშაოებზე 2000-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება. ამ სამუშაოების განსახორციელებლად ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა ახალი სამშენებლო კომპანიების შესარჩევი ტენდერი გამოაცხადა და ამერიკელ პარტნიორთან SSA Marine-თან და Berger Avon-თან ერთად ტენდერის პირველ ეტაპზე გასული კომპანიების შერჩევა და მათთან გასაუბრება დაიწყო, ანუ გააგრძელა დანარჩენი სანამ კიდევ ერთ შემოვყავით ქალაქიდან და ამ ინფორმაციის საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ეტაპზე ტენდერში მოწვეულია საპორტო ამწე დანადგარების წარმოების ლიდერი 6 საერთაშორისო კომპანია, რომელთა შორის გამარჯვებულმა სპორტის ტერიტორიაზე 16 ერთეული საპორტო ამწე უნდა დააკომპლექტოს და დაამონტაჟოს. ამწეების დამონტაჟება უახლესი ტექნოლოგიების გამოყენებით მოხდება. კი ბატონო, ასეა გიგანტურ ამწეებსა და უზარმაზარ გემათენას, რომელიც ამდენჯერმე ნახეთ უკვე ჩვენ საქმიან ეთერში, იგი 24 საათიან სამუშაო რეჟიმში, მას ამ დროისთვის 100 ჰექტარი ქვიშა უკვე ამოტუმბული აქვს. ამას ყველაფერს აუცილებლად მიუბრუნდებით და ახლა 100-ია თუ რამდენი არის, ამას უკვე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც პროექტის შესახებ დეტალურ ინფორმაციას მოგვაქვს. დიახ, ლევან ახვლედიანი, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი არის ჩვენთან ერთად. ლევან, დილამშვიდობი. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი, სანამ ლაპარაკზე გადავიდეთ, სულ მინდოდა და საახალწლო სკოლაში მოხვედრა და მგონი ამ წელს შევძლებ. დაველოდები 31 ესე ანაკლი ან არა დავარქვა მე ეგრე დაეწყება ამას ყველაფერს როგორ გიგითხოთ კარგი მადლობა როგორ მიდის პროექტი კარგად ხო ამოქოქილი და ტემპში ყველაფერი რა თქმა უნდა მივესალმებით ტელემაყურებელს დიდი მადლობა მოწვევისთვის ჩვენ ძალიან დიდი ესე ვთქვათ წამოწყება და კომპლექსური პროექტი წამოვიწყეთ 2016 წელს 2017 წელს დავიწყეთ სამუშაოები ჩამოვიდა ეს გემი ათენა, რომელმაც ამოტუმბა 5 მილიონი კუბომეტრი. 5 მილიონი კუბომეტრი 100 ჰექტარზე და 100 ჰექტარზე, ხო? ხო, აი შესწორებას გავაკეთებ. აი სამუშაოები გრძელდება, ჩვენ როგორც სწორედ აღნიშნეთ, ესე იგი გვაქვს ორი ტენდერი გამოცხადებული, ეს არის ამწეების შესყიდვაზე და ასევე გენერალური კონტრაქტორის არჩევაზე, რომელიც აი პარალელურად მიმდინარეობს. გენერალური კონტრაქტორი უკვე შეუდგება სამუშაოებს, ეგრეთ წოდებულ კინებეტონის სამუშაოებს და ინგლისურად civil engineering-ის და მშენებლობის სამუშაოებს დაახლოებით ივნისში-ივლისში შემდეგი წლის. ჩვენ მივუყვებით ჩვენ გრაფიკს. რომელიც მიხედვითაც 2020 წლის ბოლოს ჩვენ შევძლებთ პირველი გემის მიღებას და 2021 ზაფხულში სრულად დასრულდება პირველი ეტაპი ჩვენი პორტის. დღევანდელ დღემდე დაახლოებით 75 მილიონი დოლარის ინვესტიცია უკვე განხორციელდა ჩვენი პროექტის ფარგლებში და დამატებით კიდე განხორციელდება დაახლოებით 525 მილიონი დოლარის ინვესტიცია შემდეგი 2 წლის მანძილზე. ეს მინდა კიდე აღვნიშნო, რომ გემი ათენა არ მოჩა თავის სამუშაოებს. ეს პირველი ეტაპი იყო მისი, ასე ვთქვათ, ზაფხულში კიდე დღეს უკვე დავაღრმავეთ დაახლოებით საშუალო 12 მეტრ სიღრმემდე ანაკლიის, ასე ვთქვათ, მომიჯნავე აკვატორია ზღვის და 2000 შემდეგი წლის ზაფხულში ათენა დაბრუნდება ისევ ასე ვთქვათ საქართველოში და დააღრმავებს უკვე ანაკლიის საზღვაო აკვატორიას უკვე საოპერაციო სიღრმემდე, რაც არის უკვე 16 მეტრის 16 მეტრზე. ათენას გეგმა დაახლოებით ვიხდome რა ამ წელების დანიშნულება, ანუ რისთვის გჭირდებათ, რა უნდა გაკეთდეს, მას შემდეგ რაც შეარჩევთ ამ პარტნიორებს, ანუ რა ეტაპი უნდა დაასრულოს. ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მოცულობის სამუშაო, რომელიც ამ წელების კონტრაქტორმა უნდა შეასრულოს, ეს არის 4 უზარმაზარი ამწე, დაახლოებით 70 მეტრის სიმაღლის და რომელსაც აქვს თითო ამწეს აქვს დაახლოებით 150,000 კონტეინერის გამტანვარიანობის საშუალება წელიწადში. 4 ასეთი და საწყის ეტაპზე 4 ასეთი ამწე დამონტაჟდება და უკან სათადარიგო დამხმარე, ასე ვთქვათ, დანადგრები, ეს არის კიდე დამატებით 8 ერთეული, ესა 8 ერთეული, არა 12 ერთეული უკაცრავად. ეს ეგრეთ წოდებული RTG-ები დამონტაჟდება, რომლებიც ანაწილებენ კონტეინერებს, მაგრამ ეს თავი
თავარის არის უშუალოდ ის სოფტი და სოფტ ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურა, რომელიც დამონტაჟდება ჩვენი პარტნიორი SSA Marinis ასე ვთქვათ მათი შვილობილი კომპანიის ასე ვთქვათ შემუშავებული დიახ მიერ Tideworks ქვია, რომელიც ანუ არის ის ტვინი, რომელიცაც ყველაზე ეფექტურად და ყველაზე ასე ვთქვათ მოკლე დროში და ხარჯებთან მიმართებაში დაზოგილ ხარჯებში ხდება ამ კონტეინერების გადანაწილება გემიდან და გემზე უკან. ანუ ეს ფაქტობრივად ის საოპერაციო ნაწილი შეიძლება ითქვას ეს სოფტი, რომელიც მომავალში დაამენეჯმენტებს ოპერირებას, ხო? ამ წები იქნება მაგალითად აბსოლუტურად ასე ვთქვათ ამ წეზე ზედ არავინ არ იქნება, იქნება ოთახში მჯდარი ადამიანი, რომელიც ჯოისტიკით წევანდო სტუდიის ოპერატორებზე ანუ ეს არ არის თქვა მშენებლობისთვის ამ წები, ეს არის სამომავლო საოპერაციო ამ წები თვითონ ანუ უკვე იმ ეს სურათი შეგიძლიათ იმ სურათზე იყო ანუ ეს არის უკვე ის ეტაპი, როცა მომავალში დაიწყება პორტის ოპერირება რეალურად. ათენას გეგმები ზაფხულში გაგრძელდება 16 მეტრამდე. კიდე დაახლოებით 6 მილიონი, 6-დან 7 მილიონი კუბომეტრი აქვს ამოსატუმბი ათენას. ტენდერის ნაწილზე უშუალოდ რამდენი ანუ უკვე ბოლოსკენ არის გასული და აირჩევა კომპანია თუ ჯერ კიდევ მიღების რეჟიმში არის? რეალური კონტრაქტზე. არა, ეს არის ჩვენ ყავს 3 საერთაშორისო კომპანია უკვე შორტლისტში და ამ წლის ბოლოს ჩვენ გვინდა რომ დავასახელოთ გამარჯვებული და კონტრაქტს მოვაწეროთ ალბათ ეს იანვრის მეორე ნახევარში თებერვლის დასაწყისში უკვე კონტრაქტზე იქნება ხელმოწერილი, რომელიც მათ მიცემს უკვე მზაობას, შემდეგი 2 თვის, 3 თვის მანძილზე რომ მობილიზაცია გააკეთონ ივნისში დაიწყონ უკვე მალე მორჩება ეს პროცესი. დღეს 2018-ის ნოემბერი იწურება ფაქტობრივად. 2020-ის ბოლოსთვის, ანუ 2 წელიწადში დაახლოებით ველოდებით პირველი გემის მიღებას ანაგლიაში. რა ეტაპები დარჩა ამ დროისათვის გასავლელი, რაც შეგვიძლია რომ ესე მსხვილად ჩამოვთვალოთ და პირველი გემის მიღების შემდეგ რა ხდება? ანუ სამუშაოები რაზე გრძელდება და შემდეგ მინდა რომ გადავიდეთ თვითონ შინაარსობრივ ნაწილზე, ანუ გემის მიღება არა მხოლოდ ანაკლისთვის რას ნიშნავს. ესე იგი კი ბატონო, რაზე ალაპარაკობ. დიდი ესენი გვაქვს ეტაპები დარჩენილი, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი, ეს ძალიან კომპლექსური ეს არის პროექტი, არა მარტო მშენებლობის კუთხით, არამედ მისი დაფინანსების, მოძიების კუთხითაც. ანუ ჩვენ გვაქვს კიდევ ბანკებთან დასასრულებელი 4 საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან დასასრულებელი მოლაპარაკებები, რომლის დასრულებასაც მარჩილ გეგმავთ, ასევე მთავრობასთანაც ძალიან ასე ვთქვათ, მჭიდრო თანამშრომლობა გვაკავშირებს, იმიტომ რომ ეს პროექტი ძალიან დაკავშირებულია მთავრობასთან და მათ მხარდაჭერასთან. ასევე სამშენებლო კუთხითაც ეს უპრეცედენტოა საქართველოში ესეთი პროექტი არაშენებულა ჯერჯერობით და აქედან კიდევ ბევრი კონდეს ნეტა, მაგრამ რა თქმა უნდა სამშენებლო გადაწყვეტილებები ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს და ეს ჩვენ ამერიკელ ინჟინერებთან ერთად პარტნიორებთან ბერჯერაბა მიიღო ნახსენები ძალიან ესე და დიდი შრომა გაწიეს მათ, რომ ყველაზე დიდი ოპტიმიზირება მომხდარიყო დიზაინის. ეს რა თქმა უნდა ეტაპებია გადასალახი. რაც შეეხება თვითონ მნიშვნელობას თუ რას ნიშნავს ეს ამ პორტის ოპერირება, ოპერირების მერე გაგრძელდება რა თქმა უნდა გარკვეული სამშენებლო სამუშაოები, ეს არის ქალაქი უკან თავისუფალი ეკონომიკური ზონის მშენებლობა, პარალელურად იქნება და ასევე მის განვითარება, დამხმარე ინფრასტრუქტურის, მაგრამ მე ვფიქრობ რა თქმა უნდა ოპერირებაში შესვლის მნიშვნელობას აქ დიდი ასე ვთქვათ ეტაპია, ასე ვთქვათ მისაღწევად, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ შევძლებთ იმ დიდი გემების მიღებას, რომელსაც ყველა დანარჩენი ასე ვთქვათ ქვეყანას შავი ზღვის აკვატორიაში იღებს და შევძლებთ იმ მასშტაბის გამოყენებას, რასაც ეს დიდი გემები მოაქვს, ამ დიდ გემებს მოაქვს და დიდი დანაზოგების გაკეთებას იმ ვაჭრობისთვის და იმ ტვირთებისთვის, რომელიც მიდის როგორც პირველ რიგში ამ რეგიონისთვის, ანუ საქართველოს სამხრეთ კავკასიის რეგიონში, ასევე ცენტრალური აზიის რეგიონში და დასავლეთ შორის. ანუ ჩვენ ვართ გამტარი, ასე ვთქვათ, gateway ეგრეთ წოდებული ქვეყანა, რომელიც ვაკავშირებთ ამ ორ დიდ რეგიონს ერთმანეთთან და ჩვენ აუცილებლად ის ეკონომიკური ღირებულება, რომ ასე ვთქვათ, ავითვისოს რისი პოტენციალი აქვს საქართველოს როგორც სატრანზიტო, ასე ვთქვათ, დერეფანს და სატრანზიტო ქვეყანას, მხოლოდ შესაძლებელია ასე თანამედროვე ინფრასტრუქტურა. ლევან, გეგმა, რომელსაც თქვენ მიყვებით, რაც ბრძანეთ, რა რჩება რეალურად დაფინანსების გარდა გამოწვევად
ვთქვათ, არა მხოლოდ 2020-მდე, 2020-ში ყველა ადგილზე გავიხარებთ გემის შემოსვლით. მე ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ თან 600 მილიონი ჯამში, რომლის მოზიდვა 75 არის უკვე მოზიდული, ეს ფაქტიურად ჯერ ადგილობრივი პარტნიორების ხარჯზე მოხდა და არის ესეც საკმაოდ დიდი გამოწვევა. აი აქ ეს ხო არ რჩება მთავარ თემად. ესე იგი, მინდა მოგახსენოთ, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი წინსვლა ბოლო 6 თვის მანძილზე დაფინანსებასთან დაკავშირებით. ჩვენ მანდატები პირველ რიგში ვიტყოდი ბანკებთან მიმართებაში, ჩვენ მანდატებს მაისში მოვაწერეთ ხელი ამ საერთაშორისო ინსტიტუტთან და 400 მილიონი დოლარის მანდატი ავიღეთ. პროექტის შესწავლა პრაქტიკულად დამთავრებულია, ხა აი მთავრდება დეკემბრის პირველ რიცხვებში. გვაქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებებით ჩასატარებელი. ეს ძალიან ნორმალური პროცესია. საერთაშორისო ვისაც აქვს გამოცდილება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან მუშაობის მინიმუმ 9 თვე 1 წელი ჭირდება იმისთვის, რომ მთლიანად შეიგოს. კი, იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი მარტო იმაზე კი არა, რომ მოვილაპარაკოთ რაღაც განაკვეთებზე, ეს არის ლაპარაკი ზეგავლენა გარემოზე, სოციალური ზეგავლენის, ასე ვთქვათ, გეგმების შემუშავება, მიტიგაციის გეგმების შემუშავება და ეს პროცესი, რა თქმა უნდა, ამ პროცესს მიაქვს დრო და ჩვენ, აი როგორც მოგახსენეთ, მარტში შევძლებთ ამ პროცესის დასრულებას, ხოლო რაც შეეხება კაპიტალს შევკარეთ, აი ზუსტად 1 თვის წინ, 1 და 2 კვირის წინ შემოგვიერთდა 2 ევროპული საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი, რომლებმაც უკვე განაცხადეს მანდატი, ასე ვთქვათ, 50 მილიონ დოლარზე, რომელთაც ჩვენ დავხურეთ უკვე კაპიტალის ფინანსირებას, შესაბამისად ეს არის უბრალოდ ფორმალური პროცესები, რომელიც გასავლელი გვაქვს და ჩვენ როგორც მოგახსენეთ 2020 წლის ბოლოსკენ გეგმავთ. ეს გეგმა აღარ გადაიხედება. არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ამას ვერ იტყვით, ეს ძალიან კომპლექსური პროექტია, ყველაფერი შეიძლება, რა თქმა უნდა. ჩვენ გვაქვს ამბიცია და ასე ვთქვათ, გეგმა იმისი, რომ 2020 წლის ბოლოს მივიღოთ. მაგრამ და ერთ-ერთი გამოწვევა კიდე არის რკინიგზა და გზა, რომელიც დააკავშირებს პორტს ცენტრალურ მაგისტრალებთან. ესეც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი გამოწვევად რჩება, იმიტომ რომ ამის სამუშაოები ჯერ არ დაწყებულა, მაგალითად და რამდენჯერმა ჩაიშალა ტენდერი, დიახ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს პრობლემა ჩაშილ ტენდერებთან დაკავშირებით. მოგახსენეთ, რა ვიცი, ინფრასტრუქტურის სამინისტროს შეკითხვა არის, რომელსაც უნდა იმათ მოგახსენ, მაგრამ კრიტიკული ინფრასტრუქტურა არის, ანუ ის არ უნდა აღმოჩნდეს ისე და ბანკები, რა თქმა უნდა, არ დაუშვებენ, ანუ არ მიიღებენ ისეთ გრაფიკს, რომელიც მიხედვითაც შეიძლება აღმოჩნდეს პორტი იყოს აშენებული და გზა არ იყოს, რომელთაც ანუ ესეთი რამე არ მოხდება, რა თქმა უნდა, ჩვენ ესე ვთქვათ, ეგ გვადარდებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი გამოწვევაც რჩება, რომელიც მოსაგვარებელია. ხო, გადარდებთ. რაიმე სხვა მიმართულება მთავრობასთან ურთიერთობაში, რამდენად სინქრონშია სხვა მიმართულებები ნორმალურად და კოორდინირებულად მიდის? ჩვენ არა, იქ მუშაობთ, რა თქმა უნდა, მთავრობასთან გვაქვს ძალიან კარგი მხარდაჭერა მათგან, ასე ვთქვათ, მათ ასევე мотиваცია იმისი, რომ ეს პროექტი გააკეთეს. გზის და ნუ ერთი რაც შეიძლება ითქვას, გზის და რკინიგზის, ასე ვთქვათ, ბიუჯეტი გაიწერა უკვე, ნახეთ თუ არა, მაგრამ უკვე ჩაიდო შემდეგი 2-3 წლის ასე ვთქვათ, გრაფიკში, 2 წლის გრაფიკში, ასე ვთქვათ. მათ გეგმაში გაცხადებულში დევს. ესეც კიდე ერთ-ერთი განაცხადია იმისი, რომ მთავრობა ძალიან მხარს გვიჭერს და მხარში უდგას ამ პროექტს. იმედია, ეგ საკმარისი იქნება თქვენი მომავალი ინვესტორებისთვის და არსებულისთვის. მათი დარწმუნება და სიმშვიდისთვის, საიმისოდ, რომ ეს ყველაფერი იყოს. მე მიხარია, რომ ჩვენ ამ თემაზე ხშირად და ბევრჯერ მოგვიწევს კიდევ საუბარი, ლევან. დიდი სიამოვნებით. ვიცი, რომ ეხლა შეხვედრაზეც ჩქარობთ. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ მაგ შეხვედრაზე, შემდეგი შეხვედრიდან, შემდეგ შეხვედრაზე ლევან ახვლედიანთან და მის კოლეგებთან აუცილებლად ვისაუბრებთ ანაკლის განვითარების კონსორციუმის კიდევ სხვა უფრო ჩაშლილ დეტალებზე და მე მის გენერალურ დირექტორს ჩვენი გუნდის და სალომე მეცხვარეშვილის სახელითაც მადლობას ვუხდი, რომ იყო ჩვენთან ერთად სტუმრობდა საქმიან დილას. გავაცილდებთ ლევანს და სულ მალე დაგებრუნდებით რეკლამის შემდეგ. თურქეთის შავ ზღვაში ნავთობის და გაზის ახალ საძიებო სამუშაოებს იწყებს. მედიის ცნობით, ნავთობის და გაზის ძიება სამხრეთ თურქეთში, მერსინის პროვინციაში დაიწყო. მანამდე 30 ოქტომბერს მსგავსი სამუშაოები ხმელთაშუა ზღვაში დაისტარტა. დაზვერვითი სამუშაოებისათვის თურქეთი ახალ გემს ფატიხსაც გამოიყენებს. 2017 წლის შედეგებით თურქეთმა ნავთობისა და გაზის ახალი საბადოების მოსაძიებლად 1863 სამუშაო ჩაატარა. ხო, მასშტაბური ვარნის შემდეგ სოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასი ოდნავ გაიზარდა, მაგრამ ფასი პიქტარ შედარებით მაინც 30%-ით ნაკლებია. ამავე დროს ნავთობის მოპოვების მოცულობამ რეკორდულ მაჩვენებელსაც მიაღწია, მოგახსენეთ კიდეც ეს გუშინ 11 მილიონს გადააჭარბა, 11 მილიონ ბარელს გადააჭარბა ყოველდღიურმა მოპოვებამ, არა და საუდის არაბეთი ოქტომბერში დღეღამეში 10.900
იპოვებდა. მოკლედ დიდი პოლიტიკა, დიდ ბიზნესში ყველგან ტოვებს თავის კვალს. Twitter-ზეც, ფასებზეც აისახება ეს ყველაფერი და ბირჟებზეც. არც ბირჟებისთვის იყო მთლიანობაში გასული კვირა დალხენილი. მარტო მე რო არ დამიჯეროთ ჩემზე გაცილებით ყურადღებით ამ თემას თვალყურს ადევნებს ლამის ყოველდღიურ და ყოველწუთიერ და ყოველსაათობრივ რეჟიმში გოგა მელიქიძე. გოგა გალტენდაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელია. თუ ვინმე დარჩა კიდე ამ ქვეყნად, ვინც არ იცნობს ამ არაჩვეულებრივ პროფესიონალს და ადამიანს, კიდევ ერთხელ დარწმუნებით საიმისოთ, რომ სამშაბათს აი ამ დროს ყოველთვის არის გალტენდაგარტიდან ჩართვა, რომელსაც გოგა მელიქიძე უწყობა ფაქტიურად საქმიანი დილის თანაწამყვანი სტატუსით და სწორედ ის დაამოწმებს ახლა ან შეიტანს კორექციას ჩემს ნათქვამში. როცა ვთქვი, რომ გასული კვირა საკმაოდ турბულენტური ყევებით სავსე და ჯამში წამგებიანი იყო ყველა ძირითადი ინდექსისთვის. გოგა დილამშვიდობის და წარმატებულ ეთერს გისურვებ. დილამშვიდობისა გიორგი, მივესალმებ მაყურებელს, შენ საკმაოდ კარგად აღნიშნე გასული 2 კვირა და შეიძლება ითქვას ოქტომბრიდან მოყოლებული საკმაოდ რთული პერიოდი უდგას გლობალურ საფონდო ბაზრებს და ნელა შევაჯამოთ თითოეული მათგანი და წლის ესე ვთქვათ დინამიკაზეც ვისაუბროთ. ამერიკაში გასულ კვირას და გასული 2 კვირის მანძილზე საკმაოდ მაღალი ვარდნები დავინახეთ. ძირითადად ამერიკული საფონდო ინდექსები Dow Jones-ი, S&P 500-ი, NASDAQ-ი 4%, 4.5% დავარდნენ, ყველაზე მეტად დავარდა NASDAQ-ი 5% და 5%-ამდე რა და კვირის ჭრილში ასეთი მაღალი ვარდნები, საკმაოდ მაღალი ვარდნებია. წლის თვალსაზრისით თუ ვისაუბრებთ, ამერიკული ინდექსები გასულ მიმოხილვაში ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ერთადერთი კონტინენტი იყო, ბაზარი იყო ამერიკა, სადაც ისევ ინდექსები დადებით და საჩვენებდნენ. ეს ყველაფერი სამწუხაროდ შეიცვალა. ამერიკული საფონდო ინდექსები NASDAQ-ის გარდა, ეს ვთქვათ, უარყოფით ზრდაში გადავიდნენ, ანუ ამერიკაც და როგორც მსოფლიოში ყველა ძირითადი საფონდო ინდექსიც, ანუ უარყოფით დასაჩვენებს წლის თვალსაზრისით თუ შევხედოთ წლის ჭრილში ბოლო 11 თვეს. ერთი NASDAQ-ია, რაც ინარჩუნებს ოდნავს დას 2%-ით, იმიტომ NASDAQ-ი საკმაოდ კარგად იყო გაზრდილი, 10%-ამდე იყო გაზრდილი და ბოლო კვირეების შემცირება მისი 10%-იანი და 2%-ამდე ჩამოიყვანა, როგორც აღმოჩნდა დანარჩენი ინდექსები, ამერიკული ინდექსები არიან, ესე ვთქვათ, გაწითლებული უარყოფით ზრდებს აჩვენებენ. რამ განაპირობა გასული 2 კვირის მანძილზე ესეთი ვარდნები, ძირითადად ტექნოლოგიური კომპანიების აქციები წამოვიდა დაბლა. ამერიკაში როგორც წესი უყურებენ 5 ძირითად ტექნოლოგიურ გიგანტს, ეს არის Facebook-ი, Apple-ი, Netflix-ი, Amazon-ი, Google-ი და პირველი ამ დიდ კომპანიებში თავი მოხარა, ესე ვთქვათ, Facebook-მა. Facebook-თან დაკავშირებული იყო რამოდენიმე მიკროსკანდალი, ზოგადად ამ Facebook-ის და სოციალური ქსელების ნაირი ბიზნესები უფრო რეგულირდება მსოფლიოში, ამერიკაშიც განსაკუთრებით, იქ Zuckerberg-თან დაკავშირებით იყო გარკვეული სკანდალი, Facebook-ის აკაუნტთან დაკავშირებით, ამ ყველაფერმა გამოიწვია Facebook-ის აქციების ვარდნა, შემდეგ იყო Apple-თან დაკავშირებული, ესე ვთქვათ, გაყიდვებთან დაკავშირებული სკეპტიციზმი, რომ Apple-ის ესე ვთქვათ ბოლო მოდელი ისე აღარ იყიდება, როგორც მისი წინა ვერსიები, ამ ყველაფერმა ბუნებრივია გამოიწვია დაწოვა ამ გიგანტი ტექნოლოგიების აქციებზე და ეს კომპანიები და მსგავსი კომპანიები არიან ეგრეთ წოდებული growth აქციები, რომლებიც სწრაფად იზრდებიან, ამერიკელი ინვესტორები გამონთავისუფლდნენ ამ აქციებიდან, გადავიდნენ უფრო ვთქვათ ფუნდამენტალურად ღირებულ ფასიან ქაღალდებში და კომპანიებში, ამან გამოიწვია ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი დაწოვა საფონდო ბაზრებზე და რაც გადაედო შემდეგ მთელ მსოფლიოს. ჩვენ იგივე ტენდენცია ამ წლის თებერვალში დავინახეთ, როცა Facebook-ის სკანდალმა ბაზრები მნიშვნელოვნად დაწია. ეს არ იყო მხოლოდ განპირობებელი მიზეზი, გასული 2 კვირის მანძილზე რამაც გამოიწვია საფონდო ბაზრების ვარდნა, განსაკუთრებით ამერიკაში ოქტომბრის ეკონომიკური მაჩვენებელმა ოდნავ იმედგაცრუება გამოიწვია ამერიკელი ინვესტორების. იყო გარკვეული ძდები, მაგრამ იმაზე ნაკლები ვიდრე ინვესტორები მოელოდებოდნენ. ერთადერთი ისეთი და სადაც უფრო მეტის და იყო ვიდრე ამერიკელი ანალიტიკოსები განიხილავდნენ, იყო უძრავი ქონების გაყიდვები, დანარჩენი მიმართულებით ყველგან იყო ესე ვთქვათ ზდის მიმართულებით ოდნავ იმედგაცრუება. ეს ყველაფერიც დააწვა ესე ვთქვათ ამერიკულ საფონდო ბაზრებს. ასე დროს ჩვენ ვხედავთ ხოლმე ყურადღების გადატანას ობლიგაციების ბაზარზე, როგორც ეს როცა ხდება გამოთავისუფლება ფასიანი, ანუ ამერიკული აქციებიდან ხდება ობლიგაციების მიმართ ყურადღების გამახვილება და ინვესტიციების გადანაწილება და ალოკაცია. დავინახეთ ობლიგაციების ფასების ზრდა, მაგრამ არა ისეთი აქტიურობით, როგორც ამას წინა წლებში ვხედავდით. რატომ? იმიტომ რომ ობლიგაციების ბაზარს თავის ეს ვთქვათ ეკონომიკური მოვლენა ელის, რაც არის საფრთხე განაკვეთების გაზრდა და საფრთხე განაკვეთების გაზრდა საკმაოდ კაფიოთ არის მოსავალნელი და ეს ყველაფერი ბუნებრივი ობლიგაციების ფასს დააწვება. შესაბამისად, ობლიგაციების ბაზარი ვერ არის კარგი ალტერნატივა გამონთავისუფლებული თანხების აქციებიდან. გადავალ სხვა ესე ვთქვათ აქტივობის კლასებს და ევროზონაზე. ერთი ორი წუთი თქვენ ავთობ
ფონდზე შენ კარგად აღნიშნე, ავტომა თავის ღირებულების მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ღირებულება დაკარგა ისე 30%-ით იყო გაზრდილი წლის მანძილზე და ოქტომბრის დასაწყისში მისი ვარდნაც დაიწყო სწორედაც ამ ჭარბი მიწოდების გამო და სხვადასხვა პოლიტიკური მოვლენების გამო. ნავთობის ფასი გასულ კვირის მანძილზე, მარტო გასული კვირის მანძილზე 10%-ზე მეტი დავარდა, $50 ფარგლებში ივაჭრება WTI. ერთადერთი კარგი რაც შეიძლება ამას მოყვეს არის ის, რომ სხვადასხვა ეკონომიკებში, როგორც განვითარებულ ეკონომიკებში, ასე განვითარებად ეკონომიკებში ნავთობის ფასის ვარდნამ ინფლაციური ფონი მოხსნა, იმიტომ რომ ინფლაციური ნავთობის ფასი და ნავთობის ფასით განპირობებელი, ესე ვთქვათ, ეკონომიკური ფაქტორები ბევრ კალათაში შედის, ესე ვთქვათ, რაც იფლის მომხმარებლების ფასებს და განსაკუთრებით განვითარებად ეკონომიკებში, შესაბამისად განვითარებად ეკონომიკებში გარკვეული ინფლაციური ფონი შემსუბუქდა, რაც კარგია. რაც შეეხება ოქროს ფასი ალბათ შეიძლება ითქვას ყველაზე ნაკლებად შემცირდა გასული ორი კვირის მანძილზე, გასულ კვირას მხოლოდ 0.03% შემცირდა, შეიძლება ითქვას უცვლელი დარჩა, წლის თვალსაზრისით შემცირებულია დაახლოებით 5.9%, ანუ 6%-ამდე. ანუ ოქრო არ არის გამორიცხული და ეს მოსაუნელისა და ყოველთვის შეიძლება ითქვას ასე ხდება ხოლმე, როცა მაღალი ვარდნებია საფონდო ბაზარზე, ოქრო წარმოადგენს გარკვეულ ესე ვთქვათ დაცულ აქტივს, სადაც ძირითადი გადადინებები ხდება ხოლმე აქტივების ფულადი რესურსების. რაც შეეხება ევროზონას გადაედო ამერიკის ტენდენცია, ევროზონაში დავინახეთ ძირითადად ვარდნა საფონდო ინდექსების, სტოქს 600, DAX 30, CAC 40, რომელიც ესე ვთქვათ ამერიკული ინდექსების ანალოგიები ევროზონაში დავარდნენ დაახლოებით 1.9%, არა ისე ძალიან როგორც ამერიკაში, მაგრამ წლის თვალსაზრისით ბევრად მნიშვნელოვნად არიან შემცირებული ვიდრე ამერიკული ინდექსები. თუ ამერიკაში გვაქვს 4.9% შემცირება ძირითად ინდექსებში, ევროზონაში ეს მაჩვენებელია 9-10%, 12%, მაგალითად DAX-ი, გერმანული ინდექსი შემცირებულია 13%-ამდე, სტოქს 600, რაც S&P 500 ანალოგია ევროზონაში შემცირებულია დაახლოებით 9%-ამდე, CAC 40 შემცირებულია 6%-ამდე, ფრანგული ინდექსი, ანუ ევროზონა გაცილებით დიდ, ესე ვთქვათ, უარყოფით მაჩვენებელშია ვიდრე ამერიკა. ევროზონაში ორ ეკონომიკურ მოვლენას ექცევა ყურადღება, ეს არის Brexit-ი და იტალიაში განვითარებული მოვლენები. Brexit-თან დაკავშირებით ოპტიმიზმმა მოიმატა, შესაბამისად დავინახეთ ფუნტის გამყარება დოლართან მიმართებაში, სწრაფად გამყარდა ფუნტი. და არის ის, რომ იყო საუბარი რამდენად ბრიტანეთი მოახერხებდა ევროზონასთან თავის სავაჭრო ხელშეკრულებების და რეჟიმების დაალაგებას და ხელშეკრულების მიღწევას და წინასწარი ესე ვთქვათ შეთანხმება მოხდა. ამ შეთანხმება კიდევ ექვემდებარება ბრიტანეთის პარლამენტის გარკვეულ დამტკიცებას, თუმცა ოპტიმიზმი საკმაოდ მაღალია და ეს ძალიან კარგია. განახოთ 2019 წლის მარტში დაიწყო Brexit-ის პროცესი და როგორ განვითარდება მოვლენები, თუმცა ოპტიმიზმი როგორც აღნიშნე დადებითია. რაც შეეხება იტალიაში განვითარებულ მოვლენებს, იტალიის მთავრობა, კოალიციური მთავრობა და ევროკომისია კიდევ ერთხელ ხვდებიან იტალიის ბიუჯეტთან დაკავშირებით, ჩვენთვის რომ იტალიამ დეფიციტური ბიუჯეტი დაგეგმა და იმიტომ რომ დეფიციტური ბიუჯეტი თუნდა რომ ეკონომიკა გაზარდოს და ამ გაზრდილი ეკონომიკით უფრო კარგად მოესახუროს თავის ესე ვთქვათ საშინაო საგარეო ვალს, იმდროინდ როდესაც ევროკომისიას ეს დეფიციტური ბიუჯეტი არ მოწონს და იძახს დეფიციტური ბიუჯეტი გამოიწვევს გაცილებით დამატებით ვალს იტალიის ეკონომიკაში და ეკონომიკური და არ ეყოფა ვალის დაფარვას. ყოველ შემთხვევაში ეს დებატები იწვევს გარკვეულ კრიზისს ევროზონაში და ევროზონის ეკონომიკის განვითარებაში გარკვეული თვალსაზრისით. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში ინდექსი ოდნავ დავარდა, შედარებით ნაკლებად 2%-ამდე, ზოგადად ნიკეი 225 სადღაც 5%-ამდეა შემცირებული გაცილებით ნაკლებად ვიდრე ეს ევროზონის ინდექსებია. ზოგადად იენა დოლართან მიმართებაში 112-ის ფარგლებში ვაჭრება ზუსტად იგივე მაჩვენებელზე როგორც ამ წლის დასაწყისში. ორი ეკონომიკური ფაქტორია, რაც შეიძლება იაპონიაზე ითქვას, იაპონიის ეს ვთქვათ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ოდნავ გაიზარდა, რასაც ეკონომისტები ელოდებოდნენ, რომ გაიზარდა, მაგრამ არა ისე ძალიან როგორც ეს გაიზარდა და ასევე სავაჭრო პროფიციტი შეუმცირდა იაპონიას ამერიკასთან, რაც ოდნავ მეტად შემცირება, ვიდრე ამას ინვესტორები და ანალიტიკოსები მოელოდებოდნენ. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ბუნებრივია იაპონიის მეოთხე კვარტალის ეკონომიკურ ზაზე გარკვეულ ასახვას ნახავს, თუმცა ინფლაცია ისევ 1%-ის ფარგლებშია, რაც ნიშნავს იმას, რომ იაპონიაში არ ელოდებიან გამკაცებას მონეტარული პოლიტიკის და ის შერბილებული, ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა, რაც ნულოვანი და -%-ებია, მინუს უარყოფითი საპროფიტო განაკვეთებია, ისევ ძალაში რჩება. რაც შეეხება ჩინეთს და სხვა განვითარებად ეკონომიკებს, ჩინეთში საკმაოდ დიდი პრობლემებია საფონდო ინდექსებთან დაკავშირებით, მნიშვნელოვან ვარდნებს ხედავთ. განსაკუთრებით ეს განპირობებულია ჩინეთსა და ამერიკას შორის სავაჭრო დაძაბულობით, ამავდროულად
უშუალოდ გასული ორი კვირის მანძილზე იყო საუბარი მასეთ, რომ ტრამპი მოუწოდა სხვადასხვა ამერიკულ და ევროპულ კომპანიებს, რომ არ შეეძინათ ჩინეთის კომპანიების მიერ ნაწარმოებები პროდუქცია, ამან კიდევ მეტი დატოვა გამოიწვია ჩინეთის საფონდო ბაზარზე, ზოგადად შანხაი კომპოზიტი, რაც ერთ-ერთი მთავარი ინდექსია ჩინეთის, სადაც 22%-ზე მეტითაა შემცირებული, ალბათ ბოლო წლების მანძილზე ყველაზე მაღალი ვარდნა აქვს შანხაი კომპოზიტს და ყველა ელოდება ეს თქვა ჩინეთსა და ამერიკას შორის უკვე დაალაგდება ურთიერთობა დიდი ოცეული შეხვედრაზე, რაც 30 ნოემბერს იქნება დაიწყება არგენტინაში და მთელი ყურადღება მაგაზე გადატანილი. სხვა განვითარებადი ეკონომიკებსაც შეეხება, ძირობთ განვითარებადი ეკონომიკების ინდექსიც, მორგან სტენლის ინდექსი 16%-აა შემცირებული წელიწადსა დღემდე, გასულ კვირას ოდნავ გასული კვირის მანძილზე ოდნავ შემცირდა. ზოგადად განვითარებადი ეკონომიკების საინვესტიციოდ ჯერჯერობით ვერ წარმოადგენენ მომხიბვლელ ტერიტორიას ინვესტორებისთვის, იმიტომ რომ ეს გლობალური ასე ვთქვათ სავაჭრო რეჟიმები და ეს დაძაბულობა და ბუნდოვანობა გლობალურ ეკონომიკის ძებს აწვება, შესაბამისად ინვესტორები თავს იკავებენ კიდევ უფრო მეტ ასე ვთქვათ რისკიან ეკონომიკებში შევიდნენ. აქედან ამავდროულად დოლარი მყარდება, რაც ნიშნავს, რომ განვითარებადი ეკონომიკების საგარეო ვალი ოდნავ ძვირდება და აქედან გამომდინარე ინვესტორები ჯერ კიდევ არ განიხილავენ ესე მკაფიოდ განვითარებადი ეკონომიკებს, როგორც ალტერნატიულ საინვესტიციო ეკონომიკებს. და რო შევაჯამოთ ზოგადად სოფლიოში წლის მანძილზე შეიძლება ითქვას, რომ ფასიან ქაღალდებში, აქციებში განსაკუთრებით ამონაგები უარყოფითია. იგივე ტენდენცია იყო 2016 წელს, როცა წლის მანძილზე, წლის დასაწყისიდან წლის ბოლომდე ინდექსებმა უარყოფითი პერფორმანსი აჩვენეს. დიდი მადლობა გოგა მელიქიძეს. გალტენ-დაგარტიდან იყო პირდაპირ ტრადიციული ჩართვა, სადაც მიმოვიხილეთ გასული კვირის ტენდენციები და ანალიტიკას სრულად უკვე ნახავთ BMG-ზე. მე კიდევ ერთხელ შემიძლია გითხრათ მხოლოდ რომ აღნიშნული ანალიტიკა მათ შორის ინგლისურ ენაზეც არის ჩვენთან განთავსებული, ასე რომ ყველას ვისაც აინტერესებს ძირითადი ტენდენციები, როგორც საფონდო, ისევე საბირჟო სხვა ინდექსებისა, ეწვიეთ BMG-ს. კარგი, გავიდეთ ახლა რეკლამაზე და სულ რამდენიმე წუთში უკვე კიდევ ერთი თემა, კიდევ ერთი, რა ვიცი, ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ჩვენი გუნდისთვის ძალიან დიდი სიხარულით და სიამაყეც, ყველაფერი რაც უკავშირდება აჭარა გრუპს და რაც უკავშირდება სასტუმრო სტამბას, მათი მორიგი აღიარება და სულ რამდენიმე წუთში ვალერი ჩეხერია იქნება ჩვენ სტუდიაში. ძველი გაზეთის სუნი თუ გახსოვთ, ან იქნებ იმ ადგილას მოხვედრილ ხართ, სადაც წლების წინ საბჭოთა ლიტერატურის ტომეულები იბეჭდებოდა. მხატვრულ ნამდვილ ლიტერატურასაც ბეჭდავდნენ თურმე. ამერიკული ფილმები მაინც გექნებათ ნანახი საგამომცემლო სახლებზე, სადაც ხმაურიან დაზგებთან ჩაფიქრებული მთავარი გმირი პრინციპულ გადაწყვეტილებას იღებს. ასეთი ხმაური წლების წინ თბილისის ცენტრში და უფრო ზუსტად ვერაზე 1930-იანი წლებიდან სტამბაში ყოველდღიურად ისმოდა. მერე დაზგები დადუმდნენ. ამავე მისამართი ძალიან ისე დიდი ხნის წინ ჩხრიალი, ჟღრიალი და ხმაური სულ სხვა მიზეზით განახლდა. იქ სადაც წლების წინ საგამომცემლო საქმიანობა დუღდა, სასტუმრო ბიზნესი აყვავდა და აყვავდა პირდაპირ მნიშვნელობით. ამფითეატრი, კაზინო, რესტორანი, კაფე, უგემრიელესი კერძები და განსაკუთრებული კონცეფციის ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო, რომელშიც დასვენებაც თბილისის სტუმრებს გულგრილს ვერაფრით ტოვებს. სტამბას უნიკალური დიზაინი არც ლონდონში გამორჩენია და Edward Europe-ის პრესტიჟული ჯილდო აჭარა ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს ვალერი ჩეხერიას და კომპანიის მმართველ დირექტორს ლევან ბერულავას წლის საუკეთესო ახალი კონცეფციისთვის გადაეცათ. ჩვენც მეტი რა გვინდოდა, ეს ყველაფერი მშვენიერი მიზეზია, რომ სტამბას ესტუმრო და ჯილდო მეგობრებს პირადად მიულოცო. ვერაზე, თბილისის ცენტრში, სადაც წლების წინ საგამომცემლო საქმიანობა დუღდა, დღეს სასტუმრო სტამბა ფუნქციონირებს. სასტუმრო, რომელმაც მიიპყრო თითქმის ყველა ქვეყნის Vogue-ის, Forbes-ის, Times-ის, Bloomberg-ის ყურადღება და სასტუმრო, რომელზეც წერენ ყველა სტატიაში, სადაც საქართველოსზე ან თბილისზეა საუბარი. Il faut que tu m'expliques un peu mieux comment te dire adieu. გასული საუკუნის 30-იან წლებში აგებული ეს ხუთსართულიანი შენობა ნოსტალგიებთან და ინდუსტრიულ ეპოქასთან არის დაკავშირებული, რომელიც დღესდღეობით თანამედროვეობასთან ტანდემში ახალ ისტორიას ქმნის. დღეს აქ დაზგების ხმაური და გაზეთის სუნი სასტუმრო ბიზნესმა ჩაანაცვლა და სახელიც ისტორიული წარსულიდან დაერქვა. სტამბა, რომლისთვისაც 6 თვე საკმარისი აღმოჩნდა, რომ საერთაშორისო მედიაში მძაფრი ინტერესი გაეჩინა, თუმცა მოდით დავიწყოთ თავიდან.
ჯერ იყო და მიმდინარე წლის მაისში გახსნილ სასტუმროს ივნისში გამოცემა ტელეგრაფი გამოეხმაურა და სტამბას საუკეთესო სასტუმროების რეიტინგში დაასახელა. ყოფილი საბჭოთა ეპოქის სტამბა განსხვავებული დიზაინის სასტუმროდ იქცა, სადაც მინის გამჭვირვალე აუზი და გრანდიოზული კაფე დაგვხდებათ. სამზარეულო სტუმრებს ტრადიციული ქართული საკვებით უმასპინძლდება და ეს ყველაფერი ერთად შესანიშნავად ერგება დედაქალაქის სტილს, წერია სტატიაში. სასტუმროს საინტერესო ისტორია და განსხვავებული დიზაინი არც Forbes გამორჩენია. სასტუმრო საბჭოთა კავშირის დროს არსებულ საგამომცემლო სახლშია გახსნილი და შესვლისთანავე ნათელი ხდება, რატომ უწოდებენ მას ქართულ ოაზისს. ბიზნეს გამოცემის ასეთმა აღიარებამ შენობის მიმართ დაინტერესება ერთიორად გაზარდა და ტურისტებმა დედაქალაქში იმ მიზეზით დაიწყეს ჩამოსვლა, რომ სტამბა ენახათ, რომელიც სასტუმროს გარდა გამწვანებულ ამფითეატრს, კაზინოსა და რესტორანს აერთიანებს. 6 თვეა რაც გავიხსენე და სასტუმროს ჭირდება 1 წელი როგორც მინიმუმი რომ მან თავისი ადგილი იპოვოს და გაითქვა სახელი, მაგრამ სტამბამ ეს უკვე მოახერხა, ამიტომ ძალიან დიდი დაინტერესება ასევე რუმს უკვე მიემატა სტამბა და შესაბამისად ძალიან საინტერესო პროცესებს გავდივართ ამ კუთხით. ინტერესი შენობის მიმართ არ წყდება პირიქით. ერთმა მეორეს უთხრა, მეორემ მესამეს და ასე. ყველა ქვეყანაში გაიგეს, რომ არსებობს პატარა სახელმწიფო კავკასიაში, სადაც ძალიან ცოტა 4 მილიონზე ნაკლები ადამიანი ცხოვრობს და განთავსებულია სასტუმრო სტამბა, რომელიც ახერხებს, რომ ღირებულებებითა და მისწრაფებებით განვითარებული სამყაროს ღირსეული წევრი გახდეს. ამის კიდევ ერთი დასტური კი ლონდონში გამართული დაჯილდოების ცერემონიალი Ahead Award Europea და ჯილდო, რომელიც სასტუმრო სტამბას გადაეცა ნომინაციაში. წლის საუკეთესო ახალი კონცეფცია. სასტუმრო ინდუსტრიაში ეს არის ყველაზე დიდი დაჯილდოების ასე ვთქვა ცერემონიალი, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი ჟური არის, რომელიც გაფასებს მსოფლიო მასშტაბით და სტანდარტებით და სიახლეების მიხედვით. შესაბამისად ეს ძალიან უაღრესად მნიშვნელოვანია ასევე ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდისთვის და აღიარებისთვის. სტამბა არის პირველი ქართული ბრენდი და სასტუმრო, რომელმაც გამარჯვება მოიპოვა მსოფლიო მასშტაბის სასტუმრო ინდუსტრიისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი და პრესტიჟული დაჯილდოებაზე. თუმცა ამბობენ, რომ წარმატების ათვლა მხოლოდ ახლა იწყება და წინ უფრო მეტ და მასშტაბურ აღიარებას აანონსებენ. დიახ, სულ რამდენიმე თვის წინ გაიხსნა და ბრიტანულ ტელეგრაფში ათეულში საუკეთესო სასტუმროების ათეულის მოხვედრის გარდა და ამ ჯილდოს გარდა იყო The Times აღიარება 100 საუკეთესო destination შორის, ვისაც არ გამორჩა, თუმცა არც ლევან ბერულოვას და არც ვალერი ჩეხერიას არ დაუთმე ის ჩემს მიერ შეძენილი ჟურნალი, რომელიც ამაყად არის Forbes-ს და სხვა შორის ასე ვთქვათ განთავსებული, სადაც სტამბა ასევე მოხსენიებულია მსოფლიოს 100 საუკეთესო ადგილმდებარეობად, აუცილებლად მისასვლელ ადგილებს შორის. ეს ჯილდო ყოველთვის საკმარისი მიზეზია საიმისოთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დაკავებული ჩვენი რესპონდენტთაგანი იყოს ჩვენთან ერთად და პირადად მივულოცოთ აჭარის აღმასრულებელ დირექტორს ვალერი ჩეხერიას. აღნიშნული აღიარება. ვალერი, დილამშვიდობის. დიდი ამბავი იყო, დიდი ამბავი, მაგრამ სტუდიაში ვერსად ვერ მოახერხე მისვლა და მიხარია რომ ჩვენთან ერთად კი იყო რამოდენიმე დიდი გამოხმაურება ლონდონშივე, ქონდა რამოდენიმე ინტერვიუ, მადლობა, მაგრამ საყოველთაო სტუდიაში ყოფნა ყველაზე კარგია. მადლობა. ამ ყოველთვის მოსმენ არის ძალიან მაგარი. მოყევი რა ხდებოდა ლონდონში, ლევანმა ახსნა რა ტიპის ჟიურია ეს რო არის, არ ვიცი, ალბათ ყველაზე ტოპ არის აღიარება, სადაც გაფასებს ალბათ ყველაზე ავტორიტეტული სასტუმროს ბიზნესში არსებული ადამიანები, რომლებიც არიან დიდი ჩეინების ხელმძღვანელები, რომლებიც არიან ძალიან ცნობილი არქიტექტორები, დიზაინერები, ჟიურის წარმოადგენს დაახლოებით 18 კაციანი შემადგენლობა, რომელიც სასტუმროს ბიზნესში და დღევანდელი სასტუმროების და მსოფლიოს დონეზე სასტუმროების განვითარებაში ყველაზე დიდი წვლილი მიუძღვის. ამიტომ სითულება ყველაზე პრესტიჟულ ჯილდოდ ფაქტიურად ოსკარი არის ჩვენი ჰოსპიტალიტის ნაწილში და ვიცოდით, რომ ვიყავით წარდგენილი 2 ნომინაციაზე, უკვე ძალიან დიდი სიურპრიზი იყო ნომინაციაში ყოფნა. მეორე რა იყო? თუმცა ერთი იყო ესე ურბანული გადაკეთებული სასტუმრო, მეორე იყო ვიზუალური მხარე სასტუმროსი. ვიზუალური მხარე იგულისხმება ის მენიუები თუ სხვადასხვა კოლატეროლები, რომლებიც სასტუმროში დევს. და როდესაც გავიარეთ ეს ორივე ნაწილი და
რამოდენიმე ნომინაციაში დასახელებულმა ძალიან ლამაზმა სასტუმროებმა გაიმარჯვეს, უკვე აღარ ველოდებოდი ჯილდოს და საბოლოოდ, როდესაც ორი ყველაზე მთავარი ჯილდო არის, ეს არის წლის საუკეთესო სასტუმრო და წლის ახალი საუკეთესო კონცეფტი, ეს არის განსხვავებული ნომინაცია, იმიტომ რომ 18-ვე ჟიურის წევრი ჩუმად silently აძლევს ხმას და თვითონაც არიციან ვინ არის ბოლო წუთამდე გამარჯვებული, იმიტომ რომ ესე იგი ანუ მაგ დროს არც იცი რომ ნომინანტი ხარ. მაგ დროს არც იცი რომ ნომინანტი, არც არავინ არ იცის ვინ არის ნომინანტი. და ეს არის უკვე დაჯილდოების ბოლო ნაწილი, სადაც ეს ორი ნომინაცია იწყდება და ამ ნომინაციაზე ერთ-ერთი ჩვენ აღვნიშნით და სიმართლე რომ კითხო სცენაზე ასლაც კი უკვე ძალიან დიდი სირთულე იყო, იმიტომ რომ უკვე იმხელა მოლოცვები იყო, იმხელა აღიარება არის იმ წამსვე, რომ რეალურად ვერაფერს ვერ აანალიზებ. ერთი მომენტი იყო, როდესაც გადავხედით ერთმანეთს და ხო მართლა ჩვენ სტამბა ნამდვილად უნიკალური გარემო არის და ბევრი მიზეზით, როცა იგივე ისტორიული ნაწილი შენარჩუნებულია და მათ შორის თანამედროვე ბოლო დეტალები არის გუშინდელი დღიდან ფაქტობრივად. მაგრამ არც რომსი იყო ამ შემთხვევაში ესე უბრალოდ გაკეთებული სასტუმრო, რომელმაც რაღაცა ერთი მიმართულება აერჩია. რითი აღმოჩნდა მათ შორის ამ ნომინაციისათვის და თქვენი სტუმრებისთვის ჩვენ ბევრთან გაქვს შეხება და უშუალო შეხება გაქვს თითქმის ყველა სტუმართან. რითი არის ეს განსაკუთრებული ამ შემთხვევაში? თქვენი ჩანაფიქრი მაინტერესებს და მეორე მხრივ აღქმა რამდენად ხდება სწორედ ამ კონცეფციის. სწორედ ეს იყო იდეა და როგორც ახსენეთ სიუჟეტის დასაწყისში, რომ კიდევ დგას ის გაზეთის სუნი და იმ რაღაცა დანადგარების სუნი, რომელიც სტამბის დანადგარები არის, სასტუმროში დგას და დაუშვათ ინარჩუნებს იმ სახეს, რომელიც ისტორიულად ყოველთვის იყო საქართველოში ძალიან დახურული შენობა, რომელიც თელი ჩემი ბავშვობა მაინტერესებდა რა ხდებოდა შიგნით. მართლა ესე იყო, ესე გავიზარდეთ, ვერაზე გავიზარდეთ და სულ გვაინტერესებდა რა მხელა არის შიგნიდან ეს ტერიტორია და გადავწყვეტ რომ ზუსტად ის რასაც შენობა კარნახობდა ის გაგვეკეთებინა რა თავიდან ბოლომდე დიზაინი არის აწყობილი ამით. მუზეუმის ნაწილი და არის ადგილი, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იპოვნოს თავისი საკუთარი კუთხე. არ აქვს მნიშვნელობა რა ტურისტია, ქართველი მომხმარებელი არის, ადგილობრივი მომხმარებელია, მოდის ყავის დასალევად თუ სამუშაოდ, უბრალოდ ყველას აქვს შესაძლებლობა იპოვოს თავისი კუთხე რა. და ეს არის ის კონცეფტი, რომელიც დღეს ყველაზე მეტად ფასობს და არ არის მხოლოდ სასტუმრო. ეს არის ადგილი, სადაც შეგიძლია მოხვიდე და ისვენო ძალიან გემრიელად მიირთვა, გაერთო, უბრალოდ იმუშაო და იყო ის, ვინც შეგიძლია თავი მოკლედ ისე გამოდის. ერთი ის მაინტერესებს კონკურენტებს შორის იყო თუ არა სხვა სასტუმროები, რომელსაც ასეთი მცირე ბიოგრაფია აქვს. ანუ რამდენიმე თვიანი გახსნის პერიოდი, ანუ სხვა იყო თუ არა მიმართულება. თუ ერთადერთი იყო ამ კონკრეტულ ნომინაციას პირდაპირ ჟიური ასახელებს, ესე იგი ჩუმი ვოუთით, ჩუმი არჩევანით არც იცი შეიძლება რომ ყავდეს, იმიტომ თვითონ წვიტავს და თვითონ რასაც უნდა იმასაც, თუმცა დაუშვათ სხვა ნომინაციები იყო ძალიან ლამაზი სასტუმროები, თუმცა ესეთი პატარა ისტორიის მქონე სასტუმრო არც ერთი არ ყოფილა. თავიდან როდესაც შევედით ნომინაციაზე და რამოდენიმე ადამიანი როდესაც გაგვეცნო გითხრა რომ ვიცოდით რომ რაღაცას ველოდებოდით, ვიცოდით იმდენჯერ იყო სტამბა გაჟღერებული რომ ვერ გითხარით, თუმცა დაუშვათ რომ დაგინახეთ და გაგიცანით, გვინდოდა რომ გვეთქვა რომ იცით ალბათ რაღაცა ჯილდოთი უნდა წახვიდეთ. თუმცა რაღაცაც არის და რაღაცაც ხო უკვე რეალურად იქ მოხვედ და ძალიან მგონია რომ ძალიან უკვე მნიშვნელოვანი არის ჩვენი საქვეყნისთვის, სასტუმროსთვის. კიდევ ერთხელ მართლა ეს არ არის ჩვენი გამარჯვება, ეს არის გამარჯვება დარწმუნებული ვარ თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული ქართველის, თითოეული იმ მომხმარებლის, რომელიც სტამბის მომხმარებელია იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ მსოფლიოს რუკაზე საქართველოს შეიძლება გამოჩნდეს და გამოჩნდეს თბილისი. არ აქვს მნიშვნელობა რითი ეს არის სასტუმრო, ეს არის სხვა პროდუქტი, მოკლედ კიდევ ერთხელ მოვიტანეთ აღიარება მქონია. ზაზას კითხვა რო გავაგზავნოთ, ბევრს მოგზაურობ ძალიან და ვიცი რომ ძალიან ბევრ სასტუმროს სტუმრობ სხვადასხვა ქვეყნებში იმ ნომინანტებს შორის რომელიც იქ იყო სტამბა როგვერდზე გავწიოთ იყო თუ არა ფავორიტი ან ყავს თუ არა ფავორიტი რომელიც აი აღგაგთოვანა როგორც კონცეფციით მე არ ვამბობ რაც ნახე ინტერნეტის საშუალებით სადაც ყოფილ ხარ რომელიც აი იტყვი რომ აი ეს ღირსია ნამდვილად ერთ-ერთი ნომინაციაში რომელიც ურბანული ტრანზაქცია მიიღო ამ ნომინაციაში ეს არის ერთ-ერთი სასტუმრო რომელიც არის ყოფილი ფოსტის შენობა ეს არის ბელგიაში ფოსტა 1886 ესე ქვია ამ სასტუმროს რომელიც მგონია რომ რაღაცა ჰარი პოტერის
სასახლეს მოკომპონებს და ძალიან მსგავსი კონცეფცია, რეალურად ულამაზესი შენობაა და იყო ჩემი ნამდვილად ჩემი ფავორიტი და გაიმარჯვა იმ ნომინაციაში, რომელზეც ჩვენ ვიყავით წარდგენილი. ძალიან მიხარია, რომ ამ სასტუმრო მოიგო, იმიტომ რომ რეალურად ერთ-ერთი ულამაზესი შენობაა, რაც ალბათ მინახავს და შიგნით რაღაც სასტუმროა დაწესებული თვითონ ამ გამოცდილებას გაძლევს. ძალიან მაგარია. კარგი, აჭარა ჯგუფის გეგმები, ვიცი, თქვენი მოусვენარი და დაუდგომელი ხასიათი. რაღაცები დაანონსებული გქონდათ ჩემნაირი ფოტო არც ერთს არ აქვს, რაც იქ გამოჩნდა, მაგრამ გულისხმობ ფოტოს, რომელიც ლამის ერთადერთი არსებობს, საუბარია 2017 წლის Forbes Entrepreneur-ზე, კაცი უჩინმაჩინი, მაგრამ მე მგონი ყველა რომ მასზე საუბრობს, თემურ უგულავაზეა საუბარი. იმედია ეხლა თვითონაც ხელს მიქნევს ეკრანიდან, იმიტომ რომ უყურებ და შენ გამძლეობას რა ყოველდღილის ესე როგორ იღვიძებო, წარმატებები მინდა უსურო, თემური ესწრებოდა ამას ყველაფერს, მე რამდენადაც მოვკარი თვალი, ხო? თემური იყო ლონდონში, კი, ნამდვილად, თუმცა გაიზიარა თქვენი გაიზიარა, აბსოლუტურად ერთად გავიზიარეთ და რეალურად მართლა ერთი. კარგი, გეგმები, ვალერი, წელიწადი როგორ სრულდება, არის თუ არა ეს ისე, როგორც დაგეგმეთ პირადად თქვენ, როგორც ჯგუფის CEO, ჯერ კიდევ 2017 წლის ბოლო, რა შედეგებია და რა არის ის, რაზეც თქვენ უკვე ალბათ დაგეგმილი გაქვთ თქვენ გუნდთან ერთად 2019-20 წლებზე. ბევრი სიახლე გვაქვს და წელი საკმაოდ საინტერესო იყო საქართველოს ტურიზმის განვითარებაში. მოთხოვნა იზრდება ინტერესი ისეთი ქვეყნებიდან, რომელიც აქამდე ჩვენთან არ მოდიოდნენ, ევროპული ბევრი ქვეყანა წამოვიდა და მას შემდეგ რაც საქართველოს მოგზაურმა დაიწყო უფრო აქტიური მოგზაურობა ევროპაში, ალბათ ვიზების გამარტივების შემდეგ უფრო დიდი ინტერესი ჩნდება. რეალურად ძალიან დიდი ინტერესი წამოვიდა თუნდაც UK-ს ბრიტანეთის ბაზრიდან. ეხლა ვაანალიზებთ რა მოყვება იქ იმ შეხვედრების მერე, როდესაც პრიზი ავიღე, იმის მერე მითხრეს რაც მოყვება, საერთოდ ასეთი გამარჯვებული სასტუმროს აუცილებლად ასეთი გამარჯვებული სასტუმროს ნომინაციას მოყვება ძალიან ბევრი მოგზაური, მოყვება არა მხოლოდ სტამბის სანახავად, არამედ ქვეყნის სანახავად, თბილისის სანახავად და ჯარი მოგზაურების, რომლებიც ზუსტად ამ ევორდის და ნომინაციას დასდევენ, იმიტომ რომ იციან რომ მათ ყველა ვარიანტში ჟიური არ გაუცხრობს იმედს და ისეთ გამარჯვებინებს სასტუმროს, რომელიც ამას იმსახურებს. ასე რომ ამბიციური უნდა დავგეგმოთ ძალიან მომავალი წელი, ამის მაჩვენებელია, წელი კარგი იყო, წელს დაყოფილი ვარ სასტუმროს ბიზნესები განვითარების კუთხით და გვაძლევს იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად გვჯეროდეს ტურიზმის განვითარების, კიდევ უფრო მეტი სიახლე გავაკეთოთ, ძალიან მალე მიტარგში გავხსნით კიდევ ერთ რუმს და გვაქვს გეგმები აუცილებლად რომ ჩვენი ბრენდი სადღაც უახლოეს მომავალში რამოდენიმე წელიწადში გავიდეს საერთაშორისო ბაზარზე და ამისი ძალიან დიდი ინტერესი არსებობს და ჩვენც გვინდა რომ გავიტანოთ და კიდევ უფრო მეტი ქართული ვაჩუქოთ მთელს მე ნახე ტურისტების ჯარია იქამდე დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოსათვის ვება ამ ორ ეგ არის იქამდე კიდევ ერთი რამ იქნება 23 თებერვალს გადავწყვიტეთ ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო დეკემბერს ბოდიშვით 23 დეკემბერს გადავწყვიტეთ Forbes-ის 2018 წლის დაჯილდოების და აი ამ ტრადიციული საღამოს ჩატარება საოპერო მიმართულებით წელს არ წავალთ, სხვა ტიპის ვენიო იქნება, მაგრამ ცხადია, აჭარა ჯგუფის დამფუძნებელს მოუწევს გაგვიზიაროს თავისი გამოცდილება, როგორ მიიღო პრიზი, როგორ მოახერხა ისე, რომ დასახელდა სრულიად დამსახურებულად Forbes Entrepreneur-ად 2017 წლის და ძალიან საინტერესოა მისი აზრი. ვინ უნდა იყოს 2018 წლის საუკეთესო მეწარმე საქმოსანი საქართველოში? არ ფიქრობ? მე ყველაზე მნიშვნელოვანი ფაზაა მგონი. რომელსაც Forbes-ი მიიღებს გადაწყვეტილებას და ამაზე დიდი ბეჭედი და ამაზე დიდი აღიარება კი არ არსებობს. 23 დეკემბერს ყველა ერთად გავერთობთ. ვალერი შეხერია, აჭარა ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი, მადლობა მასტუმრობისთვის. კიდევ ერთი თემა გვაქვს, რომელსაც ანაწევრებია. ამაზე ხედებით გუბის საძრებობა საქმიანი დილის მაყურება, ცოტათი კიდევ ვუტოვებ და ერთი სიუჟეტით გავუხანგრძლივებ. დედამიწაზე ძალიან ბევრი ადგილია უმშვენიერესი ბუნებით და უამრავი ბუნებრივი აუზით, რომლებიც თავიანთ უნიკალური სილამაზის წყალობით გულგრილს ვერავის ტოვებენ. ამჯერად სალმი ჭიპაშვილმა ყველაზე ლამაზი ბუნებრივი აუზების კოლაჟი შეკრა და მოდით ერთად ნახოთ. მექსიკაში არსებულ ბუნებრივ წყალსატევ იქგილ სენოტის მაიას ტომები წყლის ჭებად და მსხვერპლ შესაწირ ადგილებად იყენებდნენ.
აუზს გარშემო კლდის შვერილები აქვს, სწორედ ამიტომ მაიასტომებს ეს ადგილი საიქიოს კარიბჭოდ მიაჩნდათ. ხოლო ამჭებიდან ამოღებული წყალი წმინდად. სენოტის გაჩენა წვიმისა და ჩამდინარე წყლებს უკავშირდება, რომლებიც მიწისქვეშა მდინარეებს უერთდება. იქ კი სენოტი დაივინგის მოყვარულთა შორის დიდი პოპულარობით სარგებლობს. ეშმაკის აუზი მსოფლიოს ერთ-ერთ უძველეს ვიქტორიას ჩანჩქერზე მდებარეობს და კლდოვანი ქვებით არის შემოსაზღვრული. ეს აუზი მრავალწლიანი ეროზიების შედეგად ბუნებრივად ჩამოყალიბდა და აქ ცურვა მხოლოდ ზაფხულის სეზონზეა შესაძლებელი, როცა წყლის დონე დაბალია. ეშმაკის აუზში ცურვა ერთდროულად მხოლოდ 16 ადამიანს შეუძლია. ფამუქალეს თერმული აუზი ერთ-ერთი ტურისტული ღირსშესანიშნაობაა. წყალი, რომელიც მთის ფერდობებიდან ჩამოდის, კირქვის ბუნებრივ ავზებსა და კედლებს ქმნის. ქათქათა თეთრი ტერასები მთის ფერდობზე კალციუმით გაჯერებული თერმული წყლების მარილების ნადებით არის წარმოქმნილი. ფამუქალას თერმულ აუზში წყლის ტემპერატურა 35-დან 100 გრადუსამდე მერყეობს. ჰამილტონის ბუნებრივი მიწისქვეშა აუზი მრავალწლიანი ეროზიების შედეგად ჩამოყალიბდა და ახლა კირქვის კედლებითა და პატარ-პატარა ჩანჩქერებით არის წარმოდგენილი. ამ აუზს ძალიან ბევრი იშვიათი ჯიშის ცხოველი და ფრინველი სტუმრობს. ჰამილტონის აუზში ცურვა და დაივინგი უფასოა, თუმცა ეს მხოლოდ ზაფხულის პერიოდშია შესაძლებელი. არიზონას შტატში დიდი კანიონის შუაგულში არსებული ჰავასოს ჩანჩქერი სამოდგის ერთ-ერთ ფანჯარას წარმოადგენს. აუზი, რომელიც ერწყმის ჩანჩქერს კამკამა, მომწვანო მოლურჯო ფერისაა. ფილიპინებში მდებარე წყალსატევი, რომელიც მოჯადოებული მდინარის სახელითაა ცნობილი, წყნარ ოკეანეს უერთდება. ამ ადგილის განსაკუთრებულობა იმაში მდგომარეობს, რომ ზუსტად არავინ იცის რეალურად საიდან მოდის წყალსატევში წყალი. საოცრად ცისფერი და კრისტალურად გამჭვირვალე წყალი მილიონობით ტურისტს იზიდავს. სამოაში კუნძულ უპოლუზე მდებარე ტოსუას ოკეანის თხრილი მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ აუზადაა მიჩნეული. წყალსატევი უერთდება ოკეანეს და მის თავზე რგვალად ამოკვეთილი მღვიმეა. აუზის ზედაპირზე ასვლას ტურისტები კიბის საშუალებით ახერხებენ. მსოფლიოში ცნობილი ისლანდიის ყველაზე ლამაზი წყალსატევი ბლუ ლაგუნ ყოველწლიურად უამრავი ტურისტის ყურადღებას იქცევს. უზარმაზარი აუზი მოქცეულია კლდის ლოდებში. წყალი მორձეო მოცისფრო შეფერილობისაა და გარშემო ყინულის პატარ-პატარა ლოდები აკრავს. ჰავაის ულამაზეს ლანდშაფტში არსებული დედოფლის აბაზანის ბუნებრივად ამოჭრილი აუზი განსაკუთრებული კრისტალური გამჭვირვალობით გამოირჩევა და ტურისტების ინტერესსაც იწვევს. მასში ბანაობა ზამთარში აკრძალულია. ასევე სახიფათოა აუზიდან ზღვაში გადაცურვა, რადგან გაუფრთხილებელი მოქმედებები სიცოცხლისთვის საშიში შეიძლება აღმოჩნდეს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ეს 16 წელს მიღებული სადეპუტატო მანდატის შემდეგ ხმაურიან განცხადებებს ჩვენი შემდეგი სტუმარი არც ერთხელ მორიდებია. პოლიტიკური დაპირისპირებების მიღმა ჩვენი ყურადღება მისმა აქტიურობამ სესხების ეგრეთ წოდებული განულების პროგრამასთან დაკავშირებით მიიპყრო. ბევრ სხვა რეპლიკასთან ერთად ის ერთ-ერთ გამოცემასთან ასეთ რაღაცას ამბობს. ბანკები არიან ძალიან უკონტროლო მდგომარეობაში, მათ არავინ აკონტროლებს. არ არსებობს ზღვარი მათი შემოსავლების თუნდაც სავალუტო ოპერაციებიდან. როგორ შეიძლება არასტაბილური ვალუტა იყოს მოგების წყარო? ამ კითხვის ავტორი სტუდიაში მასპინძლობ და ის დავით ჭიჭინაძეა, საქართველოს პარლამენტის წევრი. მოგესალმებით ბატონო დავით. მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. კიდევ ბევრი სხვა მიზეზი არის, გამოს დავით ჭიჭინაძე ჩვენთან ერთად არის და ეს საოცხადია მის წარსულ საქმიანობასაც უკავშირდება, იგი საკმაოდ აქტიურად იყო კერძო სექტორში წარმოგვიდგენილი, არ მხოლოდ საქართველოში მის საზღვრებს გარეთაც. ასე რომ გამოცდილება ამ კუთხითაც აქვს. გამოცდილება ზოგჯერ კარგია, ზოგჯერ ცუდია. ცუდი რა ნაწილში შეიძლება იყოს პოლიტიკაში გადავარგებული ადამიანისთვის, ბატონო დავით, გამოცდილება ბიზნესში ყოფნის. ეს ნაწილი მინდა გამიზიარო. თუმცა არა იმიტომ რომ პოლიტიკაში რაიმეს ვაპირებ, უბრალოდ მაინტერესებს. არა, უბრალოდ მაინც არის ხოლმე რომ ზოგადად ესეთი კლიშე მეყვება რომ რადგანაც ადამიანი ბიზნესიდან წავიდა პოლიტიკაში, რომ ის უფრო ორიენტირებული იქნება თქვათ რაღაც ბიზნეს ინტერესების დაცვაზე და ზოგადად პოლიტიკაში ბიზნეს ინტერესების დაცვა არ არსებობს, ესეთი კაგება არის საზოგადოების ინტერესების დაცვა და ხშირად არის რაღაცა სფეროები, გააჩნია რა სფეროში არის ადამიანი დასაქმებული, ახლა საბანკო სფეროდან ბიზნესია საბანკო სფეროც, ხო იქიდან წასული ადამიანი მე არ მგონია რომ რაღაც სარგებლოს მოუტანს ადამიანს პოლიტიკაში, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ ისტორიას, ზოგადად ისინი არიან ლობირებით დაკავებული ამას. საბანკო სფეროდან არის. მე ხარა რას ვიტყვით, რომ კარგი რამე მოიტანა პრინციპში, ახლა მოდით ეს გავხედოთ პოლიტიკას, რაზე საუბრობთ დღეს ჩვენ, ისევ და ისევ პრობლემებზე საუბრობთ, ხო, ეკონომიკურ პრობლემებზე საუბრობთ, ისევ და ისევ, თქვათ რაღაც კონკრეტული ადამიანების ლობირებებზე საუბრობთ, რა, გაიხსნა რამე ამ მიმართულებით, თუ ბიზნესმა თავისუფლად დაიწყოს, თქო, მე ვფიქრობ, რომ რეალურად თუ საზოგადოება არ მდიდრდება და საზოგადოება არ ხდება თვითკ იქ გამორიცხულია რომ რაღაცა სიკეთისკენ შეიცვალოს. თქვენ ამის ნიშნებს ვერ ხედავთ ამ მიმართულებით. მე ხა სიმართლე გითხრათ, სერიოზული პრობლემები არის ამ მიმართულებით. რა თუნდა ხა ადამიანს მე რო დავინახო რა, მოვატყუებ ფილმებს, მაცივარს გააღებს ადამიანი და დაინახავს რომ იქ სიკეთე აღარ არის. ხო და ამაზეც მეტყველებს პრინციპში თვითონ ივანიშვილის განცხადებაც იმ ბანკებთან მიმართებაში რომ ორმა ბანკმა გადაჭამა ყველაფერი და ამას ვიძახდი მე მთელი ამდენი ხნის განმავლობაში და დაპირისპირებაც იმიტომ მქონდა ყოფილ პრემიერთან და შესაძლოა ძალიან პოპულარული არის მთელ პოლიტიკურ ისტაბლიშმენტში. თუმცა მე თქვენი განცხადების ეს ნაწილი, იმიტომ ამოვიღე რომ აქ რამდენიმე გარდა ზოგადი ფრაზა კონკრეტული თემები გაქვთ თქვენ ამ შემთხვევაში მონიშნული. ერთი ის რომ სავალუტო ოპერაციებიდან შეიძლება ბანკები მდიდრდებოდნენ, არასავალუტო არა სტაბილური ვალუტა იყოს მოგების წყარი. სავალუტო ოპერაციებიდან ისინი რო არ მდიდრდებოდნენ უკვე გაკოტრებულები იქნებოდნენ, ისე როგორც თქვათ მოსახლეობა. ანუ კურსის ცვლილებას თქვენ ფიქრობთ, რომ ბანკებისათვის მოგების წყარო ხდება და ამაში მათი როლი არსებობს? მათ როლს თუ ხედავთ, რა თქმა უნდა, პრინციპში ეს იმდენად მომგებიანი ოპერაცია, ჩვენ თუ შევხედოთ, რაც ეს ოპერაციები ესეთი დაშვებული გახდა და ხელმისაწვდომი ბანკების, რაც ბლუმბერგზე უკვე შესაძლებელი გახდა ერთმანეთისთვის ჩვენება, ვალუტის კურსის, ეხლა შაბათ-კვირას ვაჭრობებს თუ შეხედავთ, პრინციპში იმის მიხედვით განისაზღვრება შემდეგ სავალუტო კურსი, ხო, თუ დააკვირდებით. კარგად იციან ხელფასის დღეები, როდის უნდა დაარიგდეს. მაგ დღეებს თუ დააკვირდებით, საკმაოდ წარმატებულად ახერხებენ ბანკები ამ დიდი მასის, ფულის მასის შესვლას ბაზარზე და მის ექსპროპრიაციას სავალუტო ოპერაციებით და თუ გადახედოთ საბოლოო მაჩვენებლებს წლის ბოლოს რამდენი არის მათი წილი დაახლოებით 25-30% მოდის ამ სავალუტო ოპერაციებზე მათი მოგების. რა მე აღარ ვლაპარაკობ ჯარიმებთან და ჯამურად არა საპროცენტო შემოსავლები და ახლობით 50%-ია. და მეორე არის манипуляციის შესაძლებლობა, რამდენად არსებობს თქვენი გადმოსახედიდან. ერთი რამე არსებობს რა, როდესაც შენ გაკ არჩევანი ვთქვათ დააფინანსო რეალური სექტორის სიტყვაზე, რაც ბანკების უშუალო საქმიანობას ეხება, ხო, პროცენტის გაცემა და იმაში არა გაქვს ზრდა რეალურად.
და ზრდა გაქვს ახლა მეორე მხარეს ეს უკვე მიანიშნებს იმაზე, რომ ამისი ხელშეწყობა ხდება. როდესაც ამბობთ ბანკების უკონტროლობაზე, რას გულისხმობთ ამაში და რა ტიპის კონტროლის გატარებას მოითხოვთ? აი თუნდაც ავიღოთ შესაბამისად ახლა 2016 წლის საარჩევნო კამპანიიდან მოყოლებული, მე პრინციპში მოსახლეობასაც ამას პირდებოდი, რომ იქნებოდა ბრძოლა ამ არაპროფილურ საქმიანობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მანამდე იყო ქადაგიძე, მოგეხსენებათ, შესაბამისად იბლოკებოდა და ძალიან ახლა ძნელია, როდესაც ეროვნულ ბანკში არ აქვს ლოიალური ადამიანი. ახლა ეროვნულ ბანკს საკმაოდ დიდი გავლენა აქვს ეკონომიკაზე და ზოგადად საერთოდ ქვეყანაზე, ხო? ეს იმიტომ არსებობს დამოუკიდებელი ინსტიტუტი და საკმარისია მთავრობა მას შეეხოს, მის დამოუკიდებლობას ოდნავ, ამის მაგალითი არის თქვა თუნდაც უნგრეთი, სადაც ეს ნაბიჯი გადაიდგა და როგორი საკანონის პარლამენტი წერს. კი, რა თქმა უნდა და ორბანმა მაგითი ისარგებლა ზუსტად რა, კონსტიტუცია შეცვალა, მაგრამ რა მოყვა ამას, მე იყო ეს გარკვეული ისტორია არის ხა, აქ მაგაზე საუბრის დრო არ არის, მაგრამ მე რატო ვიძახი რომ თუნდაც კვირიკაშვილი, თუნდაც კუმსიშვილი, სულ ყველა ის ეკონომიკური გუნდის ხელმძღვანელობა, რომელიც 2016-ში იყო, საკმაოდ მტკივნეულად აღიქვავდა, როდესაც ბანკებთან მიმართებაში რამე არასწორი განცხადება, როგორც ისინი თვლიდნენ, რომ კეთდებოდა რა. არაპროფილურ აქტებზე სწორედ კვირიკაშვილის პრემიერობის დროს იყო გადაწყვეტილება მიღებული. გადაწყვეტილება შარშან 2017 წლის დეკემბერში იქნა მიღებული, საკმაოდ დიდი დაპირისპირება თქვენ თუ ნახავთ განხილვიდან მოიხსნა, იმიტომ რომ იქ იყო ჩემსა და მაშინ და ეხლა თავარი პროკურორი ვარ, მაშინ ის იყო საპარლამენტო მდივანი, მათ შორის დაპირისპირება და იქ იყო ისეთი მომენტი, რომ არც დაარიგეს კანონი, კანონი, რომელი კანონი? ეროვნული ბანკის შესახებ, რომელიც არაპროფილური იყო, ზოგადი მთლიანი პაკეტი იყო და იქ უნდა ასახულიყო და პირდაპირ გეტყვით, მე ვიცოდი ზეპირად, მადლობა ღმერთს ის კანონი და შესაძლოა თუ კანონი არ იყო დარიგებული და დღის წესრიგში ჩაისვა არა წინასწარ შეთანხმებით, არამედ უბრალოდ უცბად, რომ რაღაც ისეთი გაპარების ის იყო. ეს ჟურნალისტებმაც კარგად იციან ეს ისტორია, დამშვიდობულები იყვნენ, რომ ამ კანონს გააპარებდნენ. ну მადაბედად ვერ გააპარეს, იმიტომ რომ და იქ ისეთი რაღაცა იყო, რომ მაშინ დეპუტატებმა აბსოლუტურად უმრავლესობამ დამიჭირა მხარი და კანონი გაწეული იქნა. და იმ პირობით, რომ სანამ არ მოხდებოდა შეთანხმება ამ ჩვენ სამუშაო ჯგუფსა და ბანკირებს შორის ეგრეთ წოდებული ეს კანონი აღარ შემოვიდოდა. და იქ იქნა ზუსტად მიღწეული, რომ ეს ეტაპიო მთავრობამ მაშინ იშუამდგომლა, რომ ამ ეტაპზე ესე მივიღოთ, რომ რაღაც ნაწილებს არაპროფილური საქმიანობს აკრძალვა, მაგრამ მე ვთხოვლობდი, რომ შესაბამისად ადმინისტრატორები, ვინც შედის ადმინისტრატორები, დამფუძნებლები იქნებიან, მართველები, ვისაც ინფორმაციათან წოდომა გააჩნია, ამ ადამიანების შავისია გაკეთებულიყო, ბანკირებს ხო უყვართ შავისის გაკეთება. ამ ადამიანებს და მათი ოჯახის სია გაკეთებულიყო, რომელიც დაიდებოდა ეროვნულ ბანკში და შესაბამისად ეროვნული ბანკი გააკონტროლებდა, რომ ამ ადამიანებს არ ქონოდათ რეალური აკრძალვა ეს არის. რა იქ ვეღარც ჰოლდინგში გაიტან, ვეღარცად ვეღარ გაიტან. წევრების დისკრიმინაცია არ გამოდის. არ გამოდის, როგორ გამოდის დისკრიმინაცია? რადგან თქვა ჩემი ოჯახის წევრი ბანკის დამფუძნებელია, მე არა მაქვს საკუთარი. ხო, არ, იმიტომ რომ ბანკი აბსოლუტურად სხვანაირად შოულობს ფულს. მაშინ ჩვენც მოგცენ ისეთი უფლება ფულის შოვნის, როგორც ბანკი შოულობს. ეხლა ბანკი პირდაპირ წარმოვიდგინოთ, თქვენ ის ოპერაცია რო განახორციელოთ სხვა საქმიანობაში, თქვენ დაგიჭერენ თაღლითად გამოგაცხადებენ, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთი და იგივე ნიფტი ვინმეს მიყიდო. ამ ინიციატივას თუ მოხდა დაჭერა. ბატონო, ეს ჩაიწერა გარდამავალში გვინდოდა, მაგრამ შევთანხმდით, რომ განმარტებით ბარათში ჩაიწერებოდა შემდეგ ამის მიღება და იქ კიდე იყო რაღაც პუნქტები, ხა აღარ გვინდა ამაზე ესე და მთელი პრობლემა ის იყო, რომ მოიხსნა შემდეგ იყო თხოვნა მთავრობის, რომ ამას 2018 წლის ბოლომდე მივიღებდით, მაისში გადმოიგზავნა კიდევაც, მურთას კიკორიამ დაწერა ეს კანონი, იმიტომ რომ უთხარით, რომ ჩვენ თუ დავწერთ ამ კანონს, იქნება ბევრად უფრო ხისტი ჯობია რაღაც სიტყვიერი შეთანხმებით ცოტა ისეთი დაცული იყოს ეს ისინი, კიკორიამ დაწერა, გადმოუგზავნა კუმსიშვილს და რომ უნდა დაწყებულიყო პრაქტიკულად პრინციპში ჩვენი შეთანხმება დრო გქონდა წლის ბოლომდე, მე მოხდა ის ცნობილი მოვლენები, როდესაც გადადგა ის მთავრობა, პრინციპში კიკორიაც გადადგა და ეხლა ბოლო კომიტეტის ხდომაზე მოვისმინეთ ჩვენ, რომ თურმე ეს ჩვენი შეთანხმება გაიარეს ვიღაცა ექსპერტებთან და მოიცნაო და არასწორია. ზუსტად ეს ახალი შემადგენლობა კიდევ უფრო ხისტი აღმოჩნდა ბანკების მიმართ. მათი განცხადებების საფუძველზე მოხდა გარკვეული რეგულაციების შემოღება. მათთან თქვენ არ ქონიათ უშუალო კომუნიკაცია? დღევანდელ ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლობასთან. არა, ეხლა მე პირდაპირ გეტყვით რა ის კარგად დაიწყეს, რომ ითქვა, მაგრამ ცუდად დაამთავრეს ეხლა პროცესი. თუ დაამთავრეს? მე ვთვლი, რომ ის, რასაც ესენი აპირებდნენ
პირდაპირ თქვათ რა, ის რომ კრედიტებს ართულებ, კრედიტების არ მიღება კი არ უნდა გაართულო ადამიან პირიქით, არაპროფილური საქმიანობის აკრძალვა გამოიწვევს კრედიტებთან ხელმისაწვდომობას. იმიტომ რომ ბანკს ექნება პირდაპირ არ საკუთარი ბიზნესის დაფინანსების ინტერესი, არამედ თქვენი ბიზნესის დაფინანსების ინტერესი და დღეს ბანკები ძირითადად ახალისებენ სამომხმარებლო სესხებს, რომელიც რატო? იმიტომ რომ მათვე გააჩნიათ ის ობიექტები, მთელი მაღაზიები, ახლა ჯანდაცვას უყველა რაც არის სადაზღვევო ყველაფერი მათი გავლენის ქვეშ არის და შენ სამომხმარებლო სესხს როცა იღებ, ისევ მათთან ხარჯავ ერთი ჯიბიდან მეორე ჯიბში გადადის ფინანსები, ხო? და თუ ეს ჩაიკეტება, ეს ადამიანები რეალურად ვალდებულები იქნებიან უკვე მიღებული თანხები, სადღაც განათავსონ და ეს იქნება სამუშაო ადგილების ხელშეწყობა და სამუშაო ადგილი ანაზღაურებიდან მიღებული ფულის ხარჯვა ეკონომიკისთვის ბევრად უფრო მომგებიანია, იმიტომ რომ გადასახადებით იბეგრება ის და ბიუჯეტში მიდის ის ფული, ვიდრე პირდაპირ. ესე რომ ვთქვათ, სამომხმარებლო ბაზარზე გასული თანხები. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ არასწორად მიდის მთავრობა, როდესაც იძახის, რომ გაართულებს სესხებს, არა, სესხების გართულებისკენ არ უნდა ვიმუშაოთ, ჭარბვალიანობას სამუშაო ადგილებით უნდა ვებრძოლოთ და ადამიანის შემოსავლით უნდა გადავფაროთ ჭარბივალები და არა ავდგეთ პირდაპირ და აკრძალოთ და ამითი გავაჩეროთ. რამდენად სწორად ზაზე უკაცრავად. თუ მინდა დასვიკითხო და მე გადავალ იმაზე, იმიტომ რომ შენი მასში შეიძლება იყოს ამას. ხო, არა, მე ამის კომენტირება მინდა და იმ გაგებით, რომ იმ პირობებში, როდესაც პრინციპში ამ კვლევას ხშირად ვახსენებთ ხოლმე, ყოველი მეხუთე ადამიანი სესხით ყიდულობს ყოველდღიურ საჭმელს საქართველოში, აქედან გამომდინარე, რომ სესხზე წვდომა, იმიტომ რომ ბიზნესი ხდება ყოველ დღე. შეხედეთ, იმიტომ რომ რეალურად სამუშაო ადგილებს ფული არ დღეს ჩვენს ქვეყანაში დეფიციტი მოდის ესე ვილაპარაკოთ. მაგ კითხვა მქონდა ბატონო დავით, ამით უნდა დავასრულოთ, მე უკვე ნიუსები შემოდის ეთერში. რამდენად სწორად იხარჯება პარლამენტის რესურსი, გულისხმობ ადამიანური და ინტელექტუალური, მათ შორის თქვენი, გარდა აი ამ მიმართულებზე იდენტიფიცირების, რასაც ამბობთ, რატო არ ვაკეთებ აქცენტირებას ახალ ფინანსებზე, სხვა ალტერნატიულ წყაროებზე, იმიტომ რომ ნახეთ ვარცხები არასაპროცენტო შემოსავლები იყო რაღაცა არ მახსოვს 90 მილიონამდე და 379 მოგება იყო ოქტომბერში ბანკების ანუ მათი ძირითადი შემოსავალი მაინც არის პროცენტიდან ეს ალტერნატიული ფულის წყაროები ის პროცენტი ნახეთ სამომხმარებლოზე მიდის ძალიან რაღაცაზე და იმას ნახოთ მაგრამ რეალურად საინვესტიციო ფონდებზე კანონმდებლობა საფონდო ბიუჯეტის მიმართულებით კაპიტალის ბაზრის განვითარებაზე მოდი ჭრილოვანი ბანკინგია ჩვენთან განვითარებული ისე როგორც ეს ხოიცით როგორ არის საერთოდ ბანკები ცდილობენ ის რაც გარეთ არის მიღებული ესე რომ ვთქვათ ცუდი პრაქტიკა რომელმაც ვთქვათ კრიზისამდე მიიყვანა სამყარო იმის სასწრაფო გადმოღებაზე არიან აქ რას ნიშნავს ახლა ჭრილოვანი ბანკინგი ხო ეს იგივე საპენსიო ფონდი რომელიც ახლა იქნება ისიც იგივე საბანკო ოპერაციებს განახორციელებს და მეკრესკებს ხედავ ბერს ძალიან ბერს მეც მაგიტომ მიდოდა და იმიტომ რომ ბანკებთან არის ისიც მიმული და შესაბამისად სადაზღვევო კომპანიები ხო რეალურად ესეც ბანკინგი ესეც პროცენტიან ფულს იძლევა და თუ ავიღებთ იმას რომ ბანკების არის ეს და დღეს სადაზღვევა ეს სიცოცხლის დაზღვევასთან დაკავშირებით ხო და ჩვენ მაგ პრობლემა ხო იმიტომ რომ რეალურად დღეს აბსოლუტურად ყველა სფერო რაც არ უნდა გააკეთოთ თუ ალტერნატიულ ფინანსებზე ვლაპარაკობთ ჩვენ ხო თუ ყველაფერი ისევ ბანკების ხელში მოხვდა რა აზრი აქვს ამ ალტერნატიულის გაკეთებას მაგიტომ ვიძახე ეს არის წყალგამყოფი რომ ზუსტად მიკროსაფინანსო საქმიანობა ეს არ არის საბანკო საქმიანობა ეს არის არაპროფილური საქმიანობა უნდა გაიყოს ეს როგორც სადაზღვევო აბსოლუტურად ეს ყველაფერი უნდა გაიყოს მაგრამ მე ვთვლი რომ დღეს იმდენად დიდი ლობია თუნდაც ეროვნულ ბანკში და თუნდაც მთავრობაში ბანკირების ახლა რო გადახედოთ ხო ეროვნულ ბანკში ვინზიან ისევ საქართველოს ბანკი და წიაღიდან გამოსული ადამიანები ხო რომლებმაც თქვათ გაზაფხულზე გვითხრეს რომ კი დაიწყებენ გაყოფას გავლენ საბანკო სფეროდან ხო ნუ ფიქტიურად ხო ჩვენ ხედავთ რომ გაიყო ვითომის ბიჯიო იქითკენ გავიდა ცალკე ბიზნესად გავიდენ, ოღონდ ფაქტიურად გავიდენ რა და არა ფიქტიურად რა. როგორ შეიძლება გავიდეთ? აი მაგას ვიძახდი მე ზუსტად რომ საკმარისია ჩვენ გვაქვს ესეთი კანონი, უყურეთ გონივრული ეჭვის საფუძველზე. ნახევარი საქართველოს დაიჭირეს. ხო გახსოვთ სააკაშვილის დროს ის კანონი ხო არავის არ გაუქმებია რა. თუ ადამიანი არ ღვევს კანონს თუ აი ხო და იქ მინდა თუ იურიდიულად გაყო ამ კომპანიამ ყველაფერი აი როგორ შეიძლება წაშალოს წარსული რომელიც მას აკავშირებდა ვიღაცა სხვა ადამიანთან რომელიც ერთ ბიზნესში ყვება აი როგორ ერთ რაღაცას გეტყვით რა
ისტორია ყველაფერს შეიცავს რა. ეხლა ჩვენ არა ვართ დღეს საბანკო სფერო ჩვენით არ დაწყებულა და ჩვენი დამთავრდება, ხო? 30-იანი წლების კრიზისი, საერთოდ დეპრესია, რითი იქნა დაძლეული, ხო? ბანკების შეზღუდვით, იმიტომ რომ რეალურად მანამდე მიიყვანეს ბანკებმა, საფონდო ბირჟაზე მათმა მონაწილეობამ და კანონი, რომელიც იქნა მაშინ მიღებული, ბანკებს უგზავნოდა არათუ სხვა საქმიანობას, ფილიალების ქონასაც კი. ერთი ბანკი იყო ერთი შენობით წარმოდგენილი და იმით იყო პასუხისმგებელი რა. სხვისი ფულის მოზიდვას და იმას სხვაგან განთავსების უფლება არ ჰქონდათ. ეს რეგიონის დროს დაიწყო 87 წელს იქნა პირველი დაშვებები და ძალიან მალე კრიზისიც მოყვა. სხვათა შორის და პირამიდა პირველივე ეგრევე მოხდა. იმიტომ რომ როგორც კი ბანკირებს მიუშვებ შენ სხვის ფულთან დამერწმუნეთ ის ფული უკვე მათ სასიკეთოდ მუშაობს და აღარავის სასიკეთოდ და რეალურად აი რა ბრძანა ბატონმა გიორგიმ ეს კანონები ალტერნატიული დაფინანსების წყაროები იმდენად საჭიროა ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ თუ ამას არ გავყოფთ ჩვენ და ბანკირებს ისევ ექნებათ იქ ოჯახის წევრებით თქვათ წვდომა, რაც ისინი იძახენ, ნუ ვიშოვებე და რა მნიშვნელობა აქვს, მე მინდა ეხა ფერარის გაყიდვა დავიწყო. ნუ რას ნიშნავს? ფერარს ყიდის ადამიანი ხო? იმას კონდეს იმის გაყიდვის საშუალებას. ამ ბლოკს თუ სათაური დავარქოთ, კრონიკ კაპიტალიზმის პრობლემები შეგვიძლია უწოდოთ ჩავატაროთ ეს არჩევნები და მე ბატონ დავით ჭიჭინაძესთან ერთად კიდევ გავაგზავნოთ საუბარი. თან ხვალ ჩვენ ვისვენებთ გულისმოფრო BMG არ იქნება ეთერში მთლიანად მთელი დღის განმავლობაში. ძალიან საინტერესო გადაცემა დილას ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას ვეღებულობს ადამიანს. მადლობა დავით ჭიჭინაძეს მობრძანებისთვის, მის კოლეგებთან ერთად უკვე არჩევნების შემდგომ გავაგრძელებთ საუბარს. მადლობა მას მობრძანებისთვის. დაველოდოთ ზუსტად 10 წუთში უკვე დაიწყება პოლიტიკური ამბები და ტელეპირველი საინფორმაციო სამსახური შევა ეთერში. შემდგომ უკვე დაელოდეთ ქალების ნარატივს და საქმის კურსს.